დილით პრინციპში ყოველდღიურად დამჩნდა შედარებით პოზიტიური ამბების გაზიარება. იმედია საინტერესოც არის თქვენთვის. თუ ასე არ არის, არ დამინდოთ და გამიზიარეთ კომენტარებში. დილამშვიდობის ყველას. დღეს 27 აპრილია, გუშინდელმა დღემ შედარებით მოუღო ბოლო მოხშირებული ქარის ჰეგემონიას და ამით შედარებით დამშვიდებულია როგორც დედაქალაქში. შედარებით რა თქმა უნდა, ასევე საქართველოს რეგიონებშიც. ამით ნამდვილად არ არის მიზეზი ჩემი პირველი ინფორმაციისა, თუმცა შესაძლოა კლიმატური პირობები ერთგვარად განსაზღვრელი ყოფილიყო იმისა, რომ საქართველოს ყველაზე იაფი ქვეყნების ოცეულში მოხვდა. Go banking rates საცხოვრებლად ყველაზე იაფი 50 ქვეყნის სიას ყოველწლიურად აქვეყნებს და 2017 წლის რეიტინგში კი საქართველოს 29 პოზიციიდან მე-19 პოზიციაზე აღმოჩნდა. რეიტინგი 4 ძირითადი კრიტერიუმით ფასდება: პროდუქტების და სერვისების ფასები, სურსათის ფასები, ბინის ქირაობის ღირებულება, ადგილობრივი მოსახლეობის მსყიდველობით უნარიანობა. როგორც კვლევაში გახლავთ აღნიშნული, ნიუ-იორკთან შედარებით საქართველოში მოსახლეობის ღირებულებითი უნარი დაახლოებით 67% დაბალია. ქირის ღირებულება 91% არის დაბალი. სურსათი 78% გახლავთ იაფი, ხოლო ადგილობრივი საქონელი და სერვისები კი თითქმის 73%. ყველაზე იაფი ქვეყნების რეიტინგში პირველ ადგილს ინდოეთი იკავებს, ამილუში ასევე შედის საუდის არაბეთი და ბელიზი. შედარებებს არ უჩივით, მე კი ვისურვებდი ყოველ შემთხვევაში მაღალ შემოსავლებს ამ 3,5 მილიონიან ქვეყანაში და შესაბამისად ადეკვატურ და მისაღებ ფასებთან ერთად თუნდაც უძრავ ქონებაზე და სხვა განსაზღვრულ კრიტერიუმებზე, რომელიც ერთგვარად სახეს ვიკეთებს დანარჩენ მსოფლიოში ამგვარი რეიტინგების სახით. დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობის ქვეყნებისთვის საერთაშორისო სავალუტო ფონდის გაუმჯობესებულ პროგნოზებზე და შეფასებებზე მინდა გესაუბროთ. საერთაშორისო სავალუტო ფონდმა DST-ის ქვეყნების პროგნოზი საგრძნობლად ესეთი გამონათქვამი გამოიყენა, გამოსწორებული უწოდა და პრინციპში ასე შეაფასა. ფონდი გეოგრაფიული სიახლოვითა და ეკონომიკური მსგავსებით საქართველოს, თურქმენეთსა და უკრაინას აერთიანებს. აღნიშნული შესახებ IMF-ის ახალი პროგნოზირებისა და ანალიტიკურ ანგარიშში გახლავთ ასახული, იგი წარდგენილი იყო ვაშინგტონის სესიაზე, რომელიც საერთაშორისო სავალუტო ფონდმა და მსოფლიო ბანკის წლიური საგაზაფხულო შეხვედრების ფარგლებში წარიმართა. საერთაშორისო სავალუტო ფონდის აღმასრულებელმა დირექტორმა მიმდინარე სტრუქტურული რეფორმების მიმართ საქართველოსზეა საუბარი სრული მხარდაჭერა გამოთქვა. საქართველოსთვის ალბათ დიდი მნიშვნელობა აქვს და გადამწყვეტი თურქეთთან ერთად იმ ქვეყნების ეკონომიკაზე მუდმივ თვალყურისდევნებას, რათა მივყვეთ ჩვენი მეზობელი თუ სხვა ქვეყნების ტენდენციებს სწორი ანალიზი და პრევენცია გაუკეთოთ შესაძლო რისკებს, რომელიც პოსტსაბჭოთა ქვეყნების უმრავლესობას ჭარბად ახასიათებს. დოკუმენტის თანახმად, ფონდის ექსპერტებმა რეგიონის ქვეყნებში მიმდინარე წელს 1,7%-იანი ეკონომიკური ზრდა დააპროგნოზეს, ხოლო 2018 წლისთვის 2,1%-იანი ზრდა ასელია. 2016 წლის ზრდა 0,3%-ით არის შეფასებული. ანუ თითქმის 1%-იანი ზრდა არის მინიმუმ წელს დაგეგმილი რეგიონალური მასშტაბით. 2016 წელს ზრდა არც იყო მოსალოდნელი, მაგრამ მიმდინარე წელს 1,4%-იანი ზრდა დაიგეგმა. ტრადიციულად პროგნოზით რეგიონის ქვეყნები იყოფა ორ ქვეჯგუფად. ეს არის ენერგორესურსების ექსპორტიორები და ენერგორესურსების იმპორტიორები. პირველ შემთხვევაში 2017-2018 წლების ეკონომიკური ზრდის მოსალოდნელი ტემპის მიხედვით ნუ გაგიკვირდებათ, დარწმუნებული ვარ, ბევრ ჩვენს მაყურებელს და რადიო მსმენელს, რადიო ჰერეთის და თბილისის საშუალებით არ უკვირს, რომ პირველ ადგილზე თურქმენეთია, რომელიც ლიდერობს 2017 წლის მონაცემებით, თქვენ ხედავთ ჩვენს გრაფიკაზე 6,5% და ასევე 6,3% 2018-ზე. უზბეკეთი საშუალოდ დაფიქსირდა 6%, ასევე მათ მიყვება ყაზახეთი 2,5 და 3,4% და რუსეთი 1,4%. აზერბაიჯანს მიმდინარე წელს
1%-იანი კლება, ხოლო მომავალში კი 2%-იანი ზრდა აქვს, ასე ვთქვათ, მინიჭებული. დასახელებული ქვეყნების უმრავლესობის მიმდინარე შეფასება უკეთესია ვიდრე გასული წლის ოქტომბერში. უზბეკეთს ზუსტად იგივე აქვს შაშანდელი, აზერბაიჯანის შემთხვევაში რიცხვები გაუარეს და 1.4%-იანი ზრდა პრინციპში 2017 წელს იყო მოსალოდნელი. ფონდის შეფასებით ენერგორესურსების იმპორტიორთა კუთხით კი მინუსშია ბელორუსეთი, სადაც მიმდინარე წელს 85% ვარდნა არის პროგნოზირებული, ხოლო მომავალში პრინციპში პლუსში გადიან უკვე 0.6%. ყველაზე ოპტიმალური პროგნოზით მაინც ტაჯიკეთი გამოირჩევა 4.5 და 5%, ასევე მოლდოვა 4.5 და 3.7%, 17-18 წლებში. მათ მოყვება საქართველოს 3.5 და 4%, ყირგიზეთი 3.4 და 3.8%, სომხეთი თითქმის 3% ორივე წელს და უკრაინა 2% და 3.2%. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თემა ინფლაციაა და სავარაუდოდ საქართველოს უმთავრესი გამოწვევაც მიმდინარე და მომავალ წელს სწორედ ეს იქნება. მისი ტემპის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი სავარაუდოდ მიმდინარე წელს მოსალოდნელია უკრაინაში 11.15% და აზერბაიჯანში თითქმის 10%. ორთავე მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი სავაჭრო ბალანსისთვის, ორნიშნა ციფრთან ახლოს არის ასევე ბელორუსეთი 9.3%, უზბეკეთი 8.6% და ყაზახეთი 8%. ყველაზე დაბალი მაჩვენებელი მოსალოდნელი ფასების ზრდაზე მიმდინარე წელს მოსალოდნელი სომხეთში 2%, ყირგიზეთი 3.6% და რუსეთი 4.5%. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ეს იყო საუბარი ინფლაციის შესაძლო და პროგნოზებულ მაჩვენებელზე, რომელსაც აგვაყენებს სავალუტო ფონდი. და კიდევ ერთი ამბავი ამ შემთხვევაში ცოტა გავწდები უკვე სავალუტო ფონდს, ბევრისთვის ცნობილია იმ სერვისის და მსოფლიო დონის მკურნალობის შესაძლებლობის შესახებ, რომელსაც თურქული მრავალპროფილური სამედიცინო ცენტრი აჯიბადემი პაციენტებს ავაზობს. მოკლედ, ეს სერვისი საქართველოში ხელმისაწვდომი ხდება. ცენტრის ოფიციალური ოფისი უკვე თბილისშიც გაიხსნა. ოფისი უფასოდ მომსახურება გადაეხმარება მოქალაქეებს თურქეთში აჯიბადემის კლინიკაში მკურნალობისთვის საჭირო ყველა საკითხის მოგვარებაში. მნიშვნელოვანია ასეთი ცენტრების არსებობა საქართველოში. ეს პრინციპში გაზრდის კონკურენციას, გაამძაფრებს მას, რომელიც ისედაც არაკლია ამ სექტორს. აი ადგილობრივ კლინიკებს და სამედიცინო ცენტრებს კი სერიოზული სამუშაო აქვს ჩასატარებელი. თუ გამონაკლისებს არ ჩავთვლით საკუთარი შესაძლებლობების გამოსავლენა და დასატირაჟებლად, რადგან ეს ყველაფერი ცხადია ბანალური რეკლამებით ვერაფერი ბედენა. ყველა შემთხვევაში ჩემო მეგობრებო, მაყურებლებო და რადიომსმენელებო, ეს არის საქმიანი დილა, მე გიორგი ისაკაძე ვარ, ჯანმრთელობას გისურვებ თქვენს ოჯახებთან ერთად. უბრალოდ მაინც იცოდეთ ეს შესაძლებლობა, რომ თბილისშიც არის ესეთი ცენტრი, თორე მოეთმა გაშოროთ ყველა ცნეულება და საჭიროება, რომ მიაკითხოთ ადგილობრივ თუ უცხოურ კლინიკებს. მერწმუნეთ, იქ დასაქმებულ ჩვენს არაჩვეულებრივ ექიმებს ეს ამბავი უფრო გაუხარდებათ. ანუ გაუხარდება ყველას თქვენი ჯანმრთელობა. აი რა უხარია და რას გვიმზადებს დილა ადრიან ანა ლაპიაშვილი, ამას თავად გვეტყვის ანა დილამშვიდობის და გისურვებთ. დილამშვიდობის, ბიზნესამბები ჩვენს მაყურებელს ჯანმრთელობას და დიდხანს სიცხეს უსურვებ და იმ რიცხვებში კიდევ ბევრჯერ მოხვედრავს, რომთან დაკავშირებითაც ახლა ვისაუბრებთ. მსოფლიო მოსახლეობის მთლელის მონაცემები უნდა გაგაცნოთ, რომლის თანახმადაც პლანეტის პოპულაციამ 7.5 მილიარდს გადააჭერბა და ამჟამად 7.397.397-ზე მეტნი ვართ. 2016 წლის 1 იანვრის მონაცემებით საქართველოს მოსახლეობა 3.720.400 ადამიანი იყო, რაც მსოფლიო პოპულაციის 49%-ია. ამავე დროს თუ დაუჯერებთ, წელს 44.5 მილიონი ადამიანი დაიბადა და 18.4 მილიონი გარდაიცვალა. World Matters-ის სტატისტიკური მონაცემების შესაძლებლად მაღალი რეპუტაციის რამდენიმე წყაროს გამოყენებით ადგენს ამ მონაცემებს, მათ შორის არის მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია,
გაეროდა მსოფლიო ბანკით. შეერთებული შტატების სტატისტიკის დეპარტამენტის მონაცემებით კი მსოფლიოს მოსახლეობის ნახევარზე მეტი 30 წელზე ახალგაზრდა გახლავთ. ყველაზე ახალგაზრდა ერი და ქვეყანა გახლავთ ნიგერიელები, რომლის 199 მილიონიანი პოპულაციის ნახევარზე მეტიც 15 წელზე პატარა ასაკის არის, ხოლო ყველაზე ხნიერი ქვეყანა მონაკო არის, მისი მოსახლეობის 50%-ზე მეტი 50 წელს გადაცილებულია. გაეროს უახლესი მონაცემების თანახმად კი პლანეტაზე ამჟამად 65 მილიონით მეტი ადამიანი მეტი კაცი ცხოვრობს. ქვეყნებს შორის პოპულაციით ლიდერი კვლავ ჩინეთი არის, რომლის მოსახლეობაც ბოლო მონაცემების თანახმად 1.395 მილიონია და მსოფლიოს მასშტაბით ინტერნეტს ამავე მონაცემების ვენდობით 3.226.286.000-ზე მეტი ადამიანი იყენებს. ვოლმეტრსის სხვა ტიპის სტატისტიკური მონაცემებით საკმაოდ საინტერესოა, მაგალითად ამავე მონაცემების თანახმად წლის განმავლობაში 816.283 წიგნია გამოცემული. გაიყიდა 3.400.000-ზე მეტი მობილური ტელეფონი და 2017 წლის განმავლობაში დაიწერა 75 მილიარდზე მეტი ტვიტი. მხოლოდ წელს 600 მილიარდჯერ დაგუგლეს რაღაც, გაიჩეხა 1.5 მილიონ ჰექტარზე მეტი დღე და მსოფლიოს მასშტაბით 754 მილიონამდე ადამიანი ამავე მონაცემებით შიმშილობს. აი ასეთი არის უახლესი რიცხვები და თანაც ძალიან ბევრი საინტერესო მიმართულებით. ხო არც კალენდარი უნდა დაგვეუწყდეს და დღეს ვოლტერ ლანცის იუბილეს გამოყვ. ლანცი 1899 წლის 27 აპრილს დაიბადა, სწორედ რომ ამერიკელი კარიკატურისტი, მულტიპლიკატორი, პროდიუსერი და რეჟისორი, ისეთი მულტპერსონაჟის შემქმნელი არის, როგორც არის უდი ვუდპეკერი. ალბათ ყველას გახსოვთ, თუ არა, ვფიქრობ ეს კადრები ამ მულტფილმს ადვილად გაგახსენებთ. საგზანა ბავშვები მიუძლებია საქმეები. ბავშვების მულტფილმებიც სხვანაირი იყო, მათ შორის დისნეისაც. ეხლა არის რაღაცა მარტივი, უაზრო გრაფიკები, რომელსაც მინიმალიზმის ეძახიან და 1000 გვარი რაღაცა სუბიექტური გემოვნების გამოყენებით და თავზე მოყევით ყიდიან, მაგრამ უფრო შეადარო ეს ანიმაციები არის. ჩვენმა ბავშვებმა ზუსტად ამაზე და სხვა ამ ტიპის ანიმაციებზე გაიარა. მოდი, უდი ვუდპეკერის შემოქმედის დაბადების დღის გარდა რა არის კიდევ მნიშვნელოვანი? 27 აპრილს. 27 აპრილს ნახოთ ამ კალენდრის სკოლაში და შემდეგ ჩვენ ისევ აქ ვართ, გვიყურებთ TV პირველზე და გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. 1554 წლის 27 აპრილს ფლორენციაში საზეიმო ვითარებაში გაიხსნა პერსევსის სკულპტურა. ბენვენუტო ჩელინის ცნობილი ქმნილება ქალაქის ცენტრში პალაცო ვეკიოს გვერდზე ეგრეთ წოდებულ სამთაღიან ლოჟაში დაიდგა. იტალიური სკულპტორის იუველირისა და მწერლის შედევრი ბრინჯაოშია ნაკვეთი და გამოსახავს ზევსის შვილის მითოლოგიური გმირის პერსევსის გამარჯვებას მედუზა გორგონაზე. პერსევსს ხელში სწორედ ამ მითოლოგიური გმირის მოკვეთილი თავი უჭირავს. სკულპტურა ჩელინის იმდროინდელმა მმართველმა ჰერცოგმა დაუკვეთა საკუთარი ხელისუფლების დასაწყისისა და მეტოქეებზე გამარჯვების აღსანიშნავად. 1791 წლის 27 აპრილს დაიბადა ამერიკელი გამომგონებელი სამუელ ფინელი ბრიზ მორზე. მორზეს არ ჰქონდა სპეციალური ტექნიკური განათლება, ის უპირველეს ყოვლისა მხატვარი იყო და უკეთ ერკვეოდა ხელოვნებაში ვიდრე ინოვაციურ ტექნოლოგიებში. თუმცა მორზე ისტორიაში სწორედ კაცობრიობის ერთ-ერთ უდიდესი გამომგონებლის სახელით შევიდა. მის განსაკუთრებით ცნობილ გამოგონებას წარმოადგენს მორზეს აპარატი, ელექტრომაგნიტური მბეჭდავი ტელეგრაფი, რომელიც 1836 წელს შეიქმნა. მორზეს ამბაში თითოეული 100 ციფრებისა და სასვენი ნიშნების ნაცვლად გამოიყენება გრძელი და მოკლე სტანდარტული ელემენტები. 1667 წლის 27 აპრილს სახელოვანი ინგლისელი პოეტი და მწერალი ჯონ მილტონი საავტორო უფლებებს სულ რაღაც 10 ფუნტ სტერლინგად ყიდის ნაწარმოებებზე დაკარგული 60. ამ დროს მილტონი უკვე გაღატაკებული და ნახევრად დაბრმავებული იყო. როგორც პოეტის ბიოგრაფები აღნიშნავენ, პოემაში მას სულ 18 ფუნტი გადაუხადეს. 10 სიცოცხლეშივე დანარჩენი 8 კი მის მემკვიდრეებს მწერლის გარდაცვალების შემდეგ ერგოთ. ასეა 27 აპრილი კალენდრის თარიღების მიხედვით, რომლითაც პრინციპში გასული წლები გამოვარჩიეთ. ახლა ვნახოთ, რითი იქნება გამორჩეული დღევანდელი საქმიანი დილა და როგორ გეგმავთ სამუშაო დღეს საქმიანი განწყობისათვის.
27 აპრილის საქმიანი დაწყებისათვის დილიდან ზრუნავენ დავით სუბელიანი თეთრი ხმაურის მოძრაობის აქტივისტი, ლიგა ქარდავა პროფერტი ჯორჯიაჯის დამფუძნებელი და მმართველი, ლიგა ჩემია KPMG ჯორჯიას კოოპერატიული ფინანსების დეპარტამენტის მენეჯერი, სოფია სტავროგინა სახელოსნო სტავროგინარიუმის დამფუძნებელი, ანა გვალია შეერთებული შტატებიდან შემოგვიერთდება და გოსტუმრება სოფო ბედიაშვილი აწარმოეს საქართველოში შემოქმედებითი მეწარმეობის და სერვისების განვითარების დეპარტამენტის უფროსი. ირაკლი ჩიკვაიძეს სარკე სტუდიოს მმართველი პარტნიორი. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა TV პირველზე. ანა ლაპიაშვილის უკაცრავად ანა ლაპიაშვილის წარდგენის დროც მოვიდა. ჩემი დაგვიანება იყო იმის მიზეზი, რომ იგი სულ რაღაცა 10 წამში დაიწყებს საინფორმაციო კოლაჟის პირველ ნაწილს. ანა გისმენ დილამშვიდობის კიდევ ერთხელ. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის TV პირველის მაყურებლებისათვის და რა თქმა უნდა ჩვენი პარტნიორი რადიოების მსმენელებისათვის ბიზნესი ახლეების დრო არის. საკმაოდ საინტერესო ამბებს გიბზადებთ რამდენიმე წამში ვართ ეთერში. თანაინვესტირების ფონდმა საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას უპასუხა საიას განცხადებით სტაციონარული საბაგირო მოწყობილობების დამონტაჟებისათვის საკუთრების ჩამორთმევის ინიციატივა სავარაუდოდ პანორამა თბილისის პროექტს უკავშირდება. ფონდში კი საპასუხოდ განმარტავენ, რომ ეგრეთ წოდებული პანორამა თბილისი წარმოადგენს კერძო საინვესტიციო პროექტს და თანაინვესტირების ფონდი უარყოფს ყოველგვარ კავშირს ამ კანონპროექტთან და არაპირებს მომავალში მის გამოყენებას. ფონდი მოუწოდებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას უსაფუძვლო განცხადებების გაკეთებას მიმართონ თავად თანაინვესტირების ფონდს ან კანონმდებლებს გადაამოწმონ ინფორმაციის სიზუსტე, რათა თავი არ იტონ ცრუ ბრალდებების გავრცელებას და მეტი პროფესიონალიზმით მიუდგენ საქმიანობას და სხვა ორგანიზაციების რეპუტაციას. ჩინური კომპანია ჰუალინგის ავიაკომპანია მაივე ერლაინსმა საქართველოს სამოქალაქო ავიაციის სააგენტოდან ლიცენზირების შესახებ განაცხადი უკან გაიწვია. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს განმარტებით კომპანიამ შეცვალა თავდაპირველად შერჩეული საჰაერო ხომალდების შესყიდვის გადაწყვეტილება. შესაბამისად შესაძლებელი ჰქონდა დოკუმენტაცია. მას შემდეგ რაც კომპანია საჰაერო ხომალდებს შეიძენს, სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს სერტიფიცირებისათვის ახლიდან მიმართავს. დედაქალაქის გენერალური გეგმა მტკვარზე წყლის ტრანსპორტის განვითარებას ითვალისწინებს. დოკუმენტში აღნიშნულია, რომ მტკვარზე ტრანსპორტის განვითარება გზავრების გადაადგილების ალტერნატიული საშუალება იქნება. გეგმაში ასევე აღნიშნულია, რომ საამისოდ საჭიროა მდინარის გათავისუფლება საკანალიზაციო და სხვა ნარჩენებისაგან, ასევე მოსაკვლევია მდინარის ნაპირების სიღრმე ნაოსნობისათვის, აღნიშნულია დოკუმენტში. შვედი ბიზნესმენი მუხრანი ტურისტულ ცენტრად გადაქცევას გეგმავს. ამასთან დაკავშირებით საქმის კურსში მსხეთა მთიანეთის გუბერნატორმა ჩაგვაყენა. კოჩა ზეიკიძის თქმით, მუხრანის განვითარების კონცეფციაზე მუშაობა უკვე დაწყებულია და მასზე შვედი ბიზნესმენის პოლსენის ფონდმა იზრუნა. ზეიკიძის თქმით, ფონდში შექმნილია ბორდი, რომელიც მთავრობის ბაგრატიონთა შტოს წარმომადგენლები და მსხეთა მთიანეთის გუბერნატორის აპარატის მონაწილეობით იფუნქციონირებს. ფონდის გამოცხადებულ ტენდერში გამარჯვებული კომპანია უკვე გამოვლენილია. თბილისში გარე ვაჭრობის აღმოსაფხულად დაწყებული ღონისძიებები ჯამში 2 კვირის ვადაში დასრულდება. მერის ცნობით მომდევნო დღეების განმავლობაში გარე ვაჭრობა მეტრო სამგორის და მეტრო ვარკეთილის მიმდებარე ტერიტორიაზე აიკრძალება. მაისის შუა რიცხვებამდე კი კანონგარეშეთ მოწყობილი ბაზრობებისაგან დედაქალაქის ქუჩების სრულად გაიწმინდება. მერიაში ამბობენ, რომ პროცესი შედარებით მსხვილი ბაზრობებისაგან ქუჩების გაწმენდის შემდეგაც გაგრძელდება და ის ყველა უბანში მდებარე მოწყობილი პატარ-პატარა სავაჭრო დახლების აღებით დასრულდება. სატელეკომუნიკაციო გიგანტი თელია კომპანია ყაზახეთს და ცენტრალური აზიის ბაზარს წელს დატოვებს. ყაზახური მედია აღნიშნავს, რომ ეს ინფორმაცია კომპანიის ოფიციალურმა წარმომადგენელმა დაადასტურა. ბოლო 5 წელიწადში კომპანიამ ცენტრალურ აზიაში კორუფციის გამო $1.4 მილიარდი დაკარგა და სწორედ ეს გახდა კომპანიის მიერ ცენტრალური აზიის დატოვების მიზეზი. 2 წლის წინ თელიასონერამ განაცხადა, რომ ეტაპობრივად დატოვებდა რამდენიმე ქვეყანას, მათ შორის იყო ნახსენები საქართველოც.
135 წლის განმავლობაში პირველად ბრიტანელებმა 24 საათი ქვანახშირისაგან მიღებული ელექტროენერგიის გარეშე გაატარეს. ასეთი ტიპის ნაბიჯების გადადგმას გაერთიანებული სამეფო მომავალშიც გეგმავს. ოფიციალური უწყების წარმომადგენლები აღნიშნავენ იმასაც, რომ ქვეყანას ქვანახშირზე დამოკიდებულების შემცირება და ენერგიის წყაროების დივერსიფიკაცია სურს. ბუნების მსოფლიო ფონდის ხელმძღვანელმა განაცხადა, რომ ეს დღე იყო მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯი მწვანე რევოლუციისაკენ. ჩინეთის სამხრეთ კორეის ტურისტულ ინდუსტრიას ანადგურებს ამ სათაურით გამოქვეყნა სტატია CNN Money. გასულ თვეში სამხრეთ კორეამ ჩინელი ტურისტების 40% დაკარგა. ჩინელმა ტურისტებმა სამხრეთ კორეაში ვიზიტები გააუქმეს, მიზეზი კი სამხრეთ კორეაში ამერიკის მიერ ბირთვული თავდაცვითი სისტემის დამონტაჟება იყო. გამოცემის ცნობითვე ამ ახალი ამბის შემდეგ ჩინეთის ხელისუფლებამ ტურისტულ სააგენტოებს მოსთხოვა, რომ სამხრეთ კორეის მიმართულებით ტურების გაყიდვა შეაჩერონ. Coca-Cola 1200 სამუშაო ადგილის გაუქმებას გეგმავს. BBC აღნიშნავს, რომ ამერიკულმა მწარმოებელმა გადაწყვიტა იმ მიზეზის გამო, რომ ნელ-ნელა გაზიანსასმელზე მოთხოვნა მცირდება, მსგავსი ნაბიჯი გადაედგა. Coca-Cola-s ინფორმაციით მარტში სასმელის გაყიდვებმა 1%-ით იკლო. უალკოჰოლო სასმელის გაყიდვებმა კი კლება მას შემდეგ დაიწყო, რაც მომხმარებლებმა ჩრდილოეთ ამერიკასა და ევროპაში შაქრის შემცველ პროდუქტებზე უარი თქვეს. Coca-Cola-s შემცირებებს 2017 წლის მეორე ნახევრიდან გეგმავს. აზერბაიჯანს ბაქო სუფსის და ბაქო თბილისი ჯეიჰანის მილსადენების შესავსებად დამატებითი ნავთობის მოზიდვა უნდა. განხილება ორი წყარო ყაზახეთი და თურქმენეთი გეგმაზე კომპანია აზერბაიჯანის კასპიის საზღვაო სანაოსნოს წარმომადგენელმა ისაუბრა. ფარხად გულიევი ამბობს, რომ პროგნოზის მიხედვით 2025 წლამდე მოსალოდნელია აზერბაიჯანში ნავთობის მოპოვების შემცირება. ამ მილსადენების სიმძლავრე შეადგენს 57 მილიონ 400,000 ტონას წელიწადში და იმ ფონზე, როდესაც აზერბაიჯანში ნავთობმოპოვების შემცირება ნავარაუდები, არის პოტენციალი მილსადენები შეიფსოს ყაზახეთიდან და თურქმენეთიდან მოზიდული ნავთობით, სადაც მოპოვების ზრდას ელოდებიან, ამბობს გულიევი. მისივე თქმით, ეს ვითარება ქმნის კასპიის ზღვის სატანკერო ფლოტის განვითარებისათვის და უფრო მსხვილი ტანკერების აგებისათვის კარგ პერსპექტივას. კომპანია Uber 2020 წლისათვის მფრინავი ავტომობილის შექმნას აანონსებს. USA Today-s ინფორმაციით, კომპანია განიხილავს ისეთი ინფრასტრუქტურის შექმნას, რაც ქალაქის პირობებში ავტომობილის ვერტიკალურად ფრენა-დაფრენას უზრუნველყოფს. ასეთი ავტომობილის სამუშაო ვერსიის წარდგენა 2020 წელს დუბაიში დაგეგმილ საერთაშორისო გამოფენაზეც განიხილება. საქალაქო ავიაცია ეს Uber-ისათვის ლოგიკური შემდეგი ნაბიჯია, ამბობენ კომპანიაში და აღნიშნავენ, რომ სწორედ ამიტომ ისწრაფვიან კონცეფციის რეალიზაციისათვის. კონცეფცია კი ასეთია: დაეჭირა ღილაკს და გაფრინდი. Uber-ი გეგმავს პროექტის ფარგლებში ითანამშრომლოს ბრაზილიურ კომპანიასთან, ასევე ამერიკულ კომპანიებთან და დალასისა და დუბაის მთავრობებთან. ახლა დრო არის დღის წესრიგსაც გადავხედოთ ბიზნეს სიახლეების პირველი ნაწილის შემდეგ უკვე და 9 საათსა და 45 წუთზე დაგდუმილი არის სასტუმრო Courtyard Marriott-ში ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაციის მხარდაჭერი დედათა და ახალშობილთა ჯანმრთელობის საკითხებზე აღმოსავლეთ ევროპის და ცენტრალური აზიის ქვეყნების რეგიონული კონფერენცია, რომელსაც ჯანდაცვის მინისტრი უნდა დაესწროს. 10 საათზე კი Radisson Blu Iveriaში საქართველო-მოლდოვის ბიზნეს ფორუმი დაიწყება, სადაც კომპანიების წარმომადგენლებს საშუალება ექნებათ პირისპირ აწარმოონ მოლაპარაკებების სამომავლო თანამშრომლობასთან დაკავშირებით. 11 საათზე ექსპო ჯორჯიაში უკვე მე-19 საერთაშორისო ტურისტული გამოფენა იქნება გახსნილი, რომელსაც საქართველოს ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი გიორგი ჩოკოვაძე უნდა დაესწროს. 12 საათზე რუსთავში სახელმწიფო აუდიტის სამსახურის წარმომადგენლები გამართავენ საჯარო განხილვას თვითმმართველი ერთეულების წარმომადგენლებთან, არასამთავრობოებთან და სამოქალაქო სექტორთან ერთად. 16 საათსა და 45 წუთზე კი სასტუმრო Biltmore-ში საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ორგანიზებით ასოციაციის წევრი კომპანიების წარმომადგენლების შეხვედრა დაგეგმილი პარლამენტის თავმჯდომარესთან ირაკლი კობახიძესთან. 18 საათსა და 30 წუთზე უკვე სასტუმრო მერკურში საფრანგეთის საელჩო, საფრანგეთის სავაჭრო და სამრეწველო პალატასთან და კომპანია პრომოსალონთან პარტნიორობით ფრანგული გამოფენა ბაზრობების პრეზენტაციის საღამოს გეგმავს. მოკლედ, ასეთი არის დღევანდელი დღე. ხუთშაბათი საკმაოდ დატვირთული არის და ბიზნესამბებით მნიშვნელოვან სიახლეებს ველოდებით.
ვიქნებით. საქმის კურსში ვიქნებით, რა თქმა უნდა, ყველა ამ სიახლის შესახებ. ახლა კი დრო არის, რომ გავიგოთ ვალუტის კურსი, როგორი არის ეროვნული ვალუტის მდგომარეობა, რომელიც პრინციპში არც დამაიმედებელ პროგნოზებს გვაძლევდა გუშინ. ნახოთ დღევანდელი სავალუტო მიმოხილვა უკვე რამდენიმე წამში. მართალია ანალპიაშვილი, მსოფლიოს სამყაროს სავალუტო ერთეულების სახელმწიფო დოლარის, ევროსა და გირვანკა სტერლინგის ზოგადი მოძლიერება ლარს კარგ სამსახურს ნამდვილად ვერ უწევს. მეორე დღეა რაც ლარი იაფთება. ყველა სხვა ვალუტასთან მიმართებაში თანაც მნიშვნელოვნად დასავლურ ბირჟებზე ცვლილებებს, რომელსაც ცოტა ხანში განვიხილავთ, დაემთხვა ასევე ეროვნული ბანკის გადაწყვეტილება ბოლო 2 კვირის მანძილზე თითქმის 20 მილიონი დოლარი შეესყიდა, რამაც თავის მხრივ ასევე დათვური სამსახური გაუწია ლარს. გუშინ 1 დოლარის ფასი 2.54 გახდათ, ხოლო ევროს ფასმა 2 ლარსა და 66 თეთრს მიაღწია. დღეს საქმე კიდევ შედარებით გაუარესებულია, რადგან დოლარი 3 თეთრზე მეტით, ხოლო ევრო თითქმის 4 თეთრით გაძვირდა. დოლარის ფასი ლარსა და 57.5 თეთრს აჭარბებს, ხოლო ევროს ფასი 2 ლარსა და 79.5 თეთრს მიუახლოვდა. 4.5 თეთრზე მეტით გაძვირდა გირვანკა სტერლინგი, გუშინდელი 4.3 თეთრით გაძვირების შემდეგ, რის შემდეგაც ბრიტანული ვალუტის ერთი ერთეული 3 ლარს და 18 თეთრს აღწევს, და სულ რაღაც ცოტა ხნის წინ 3 ლარამდეც ვერ ადიოდა. 100 რუსული რუბლი თითქმის 2 თეთრით გაგვიძვირდა და 4 ლარი და 38 თეთრი ღირს, თურქული ლირა 1 თეთრით გაგვიძვირდა და 79 თეთრი ღირს. აზერბაიჯანული მანათი 2 თეთრით გაძვირების შემდეგ დღეს 1.5 გაგვიძვირდა და მისი ფასი ლარსა და 57 თეთრს აჭარბებს. აი, რაც შეეხება მსოფლიო ბირჟებს, დოლარი, როგორც უკვე გითხარით, მყარდება განსაკუთრებით იენის მიმართ, მას შემდეგ რაც ამერიკის ხაზინის მდივანმა მნუჩენმა დაადასტურა ტრამპის ადმინისტრაციის საგადასახადო გეგმა კორპორაციული გადასახადის თითქმის 20%-იან შემცირებასთან დაკავშირებით. ამის შემდეგ დოლარის ფასი იენთან მიმართებაში 111.5-მდე ავარდა. ევრომ გუშინ წინ საკუთარი სიძვირის 5-თვიანი რეკორდი მოხსნა, მას შემდეგ რაც ყოფილმა ეკონომიკის მინისტრმა ემანუელ მაკრონმა საფრანგეთის არჩევნების პირველი რაუნდი მოიგო, რითაც საფრანგეთის ევროკავშირიდან გასვლაზე ეჭვები გააქარწყლა, თუმცა გუშინ აჟიოტაჟი ცოტა ჩაცხრა, ზოგადად აწეულმა დოლარის ფასმა ევროს მიმართაც ზრდა დაიწყო. 1 ევროს ფასი დოლარსა და 9 ცენტს ჩამოსდა. გუშინ კი აჭარბებდა გირვანკა სტერლინგი დოლართან პოზიციებს კვლავ ინარჩუნებს მცირე დანაკარგებით და 1 გირვანკა სტერლინგის ფასი 28 ცენტს აჭარბებს დოლარს და 28 ცენტს ცხადია. ჩვენ მთელი კვირა ველოდით, როდის მოხსნიდა ბიტკოინი საკუთარი სიძვირის, ასე ვთქვათ, ყველა დროის რეკორდს და აგერ ისიც 1 ბიტკოინი 1310 დოლარი ღირს, ეს გაძვირება გამოწვეული იყო ოპტიმისტური განწყობებით იმ ამბავთან დაკავშირებით, რომ ამერიკელი რეგულატორები და ETF თავიდან განიხილავენ ბიტკოინის ლისტინგის საკითხის ბირჟაზე, განხილვამ წინა განჩინება თუ დატოვა ძალაში ბიტკოინი გაიაფთება, მაგრამ როგორც გასული თვეების განმავლობაში ვიხილეთ, ამ ინოვაციას და დერეგულაციას ვერც ჩინეთი გააჩერებს, ვერც ამერიკა, ესაა ახალი მსოფლიო სავალუტო პარადიგმა და ეროვნულმა ბანკებმა ჩათრევას ჩაყოლა უნდა ამჯობინონ. იაპონელები ამას რა თქმა უნდა პირველები მიხვდნენ და 1 აპრილს იაპონელმა რეგულატორებმა თქვეს დღეიდან ბიტკოინი ჩვენთან გადახდის. ლეგალური მეთოდიაო. ამაზეც ჰქონდა ნიუსი რამდენიმე კვირის წინ, კიდევ ერთი ამჯერად სახალისო ნიუსი ბიტკოინთან დაკავშირებით, გასკდა ამბავი, რომ ჩრდილოეთ კორეელი ჰაკერები, რომელიც რა თქმა უნდა სახელმწიფოზე მუშაობენ, 2013-დან 2015 წლამდე სამხრეთ კორეას ბიტკოინებს პარავდნენ და ჯამში 88,000 დოლარის ბიტკოინებიც დაცინცლეს. როგორც ჩანს, ჩრდილოეთ კორეასაც სჭირდება თავისუფლება, მაგრამ როგორც კომუნისტურ რეჟიმებს ახასიათებთ, არა თავისით გამომუშავებული, არამედ სხვისი. კარგი, ბიტკოინის პროგნოზი ახთა, ეხლა ხდება თუ არა გარემოს ეროვნული სააგენტოს
დღევანდელი ცნობა ამინდის პროგნოზთან დაკავშირებით ამას ანალაპიაშვილი დატესტავს. ანაგისმეთ. ხვალიდან ველოდებით გარემოს ეროვნული სააგენტოს პროგნოზის იმ ნაწილის ახდენას, რომელიც შედარებით გამოდარებას და უფრო მაღალი ტემპერატურის საგაზაფხულო დღეებს გვპირდება. დღევანდელ დღეს რაც შეეხება, გარემოს ეროვნული სააგენტო ამბობს, რომ საქართველოში დღეს ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთ რაიონებიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით შესაბამისად, დროგამოშვებით ღრუბლიანობის მატებასაც უნდა ველოდოთ. უმეტესად უნალექოთ ჩაავლის დღე იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და ზოგან დროგამოშვებით ძლიერადაც. სოხუმში უნალექო იქნება დღე და 22 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ბათუმში 16 გრადუს ველოდებით, ქობულეთში 17 გრადუსი არის მოსალოდნელი, ქუთაისში 20 გრადუსია ნავარაუდევი. ზუგდიდში კი 25 გრადუსი დაფიქსირდება დღის განმავლობაში ყველაზე მაქსიმალური ტემპერატურა. ოზურგეთში 24 გრადუსი, ონში 18 გრადუსი იქნება. გორშიც უნალექოთ ჩაევლის დღე და ამ შემთხვევაში უკვე 20 გრადუსი არის მოსალოდნელი, ცხინვალში 19 გრადუსს ვარაუდობენ სინოპტიკოსები, მარნეულში კი 20 გრადუსს. რუსთავში 19 გრადუსი იქნება, ახალციხეში 21, ბორჯომში 20 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ბაკურიანში 11 გრადუსია მოსალოდნელი, ახალქალაქში 10, სტეფანწმინდაში 8 და თელავში 17 გრადუსი. აი დედაქალაქს რაც შეეხება, აქ ღრუბლიანობის დროგამოშვებით მატებას ველოდებით, იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 19 გრადუსი იქნება. არა, დაუბრუნდი დროულად, სანამ სხვა ტელევიზიებმა და არანაკლებ სხვა ამ სიტყვის ყველანაირი მნიშვნელობით წამყვანებმა დაიზეპირეს ჩვენი ტერმინოლოგია წამყვანების ძირითად ლოკაციას, რადგან ვაგზელებთ ეთერს ტელეპირველზე და მაუწყებლობთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით FM 102 და 93 და 5. ტელეპირველზე შემოსავლების დროა სულ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. უმეტეს ვამზადებთ თქვენთვის საკმაოდ საინტერესო თემებს, როგორც სადისკუსიოდ, ასე უბრალოდ მოსახსენებლად. დროებით. რეკლამის შემდეგ საქმიანი დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში. ნარკოპოლიტიკა საქართველოში 2 მაისს კიდევ ერთხელ გააპროტესტებენ. საყოველთაო შეკრებაზე იმ კანონპროექტის წარდგენა მოხდება საზოგადოებისათვის, რომელიც დღევანდელი საკანონმდებლო რეგულაციების ჩანაცვლებლად შემუშავდა და რომელიც როგორც ამ შეკრების ორგანიზატორები ამბობენ, ხელისუფლებას კანონით პოლიტიკური მანიპულირების შესაძლებლობას წაართმევს. რაც ცვლილებებზე საუბარი კონკრეტულად რა სქემას თავაზობს თეთრი ხმაურის მოძრაობა საზოგადოებას, მთავრობას და შესაბამისად კანონმდებლებს. ამაზე ვისაუბრებთ საქმიანი დილაში დავით სუბელიანს თეთრი ხმაურის მოძრაობის აქტივისტ და დავით ოტიაშვილს ალტერნატივა ჯორჯიას ხელმძღვანელს მასპინძლობ. დილიდან მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ. დილამშვიდობის. მოდი ჯერ დავიწყოთ თავად 2 მაისის შეკრებით. ანუ რა ფორმით მოხდება, ვისთვის მოხდება ამ შეთავაზება და იქ საუბარი იყო საინფორმაციო ნაწილში, რომ მთავრობას და დეპუტატებს ეს ზოგადი განმარტება სავარაუდოდ მთავრობას და დეპუტატებს ალბათ ნაკლებად ელოდებით, ყოველ შემთხვევაში სახელმწიფო წრეებიდან. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თემით დაინტერესებისას მოწვევისათვის. 2 მაისს ჩვენ გავმართავთ მეორე საყოველთაო შეკრებას, პირველი მსგავსი გავაკეთეთ 1 წლის წინ აპრილში. ოსე ჩვენი მოძრაობა ახალი შექმნილი იყო. წელს თვისობრივად სხვა სიტუაცია გვაქვს უკვე, ეს კამპანია თავის რაღაც პირველი ეტაპის ლოგიკურ დასასრულს უახლოვდება. 2 მაისის შეხვედრაც არ არის მხოლოდ თეთრი ხმაურის მოძრაობის ღონისძიება, ჩვენ ამ ღონისძიებას მართავთ საქართველოს ნარკოპოლიტიკის ეროვნულ პლატფორმასთან ერთად, რომელთან ერთადაც ამდენი ხანია ვამუშავებთ ამ ცვლილებებს და ფაქტიურად ჩვენ 2 მაისს წარმოადგენთ ჩვენს მიერ გაწეულ აფიცინათებში გაწეულ სამუშაოს, ეს არის ძირითადი პროდუქტი, ახალი ნარკოპოლიტიკის შემადგენელი ელემენტები, ეს არის საკანონმდებლო ცვლილებები, პრევენციის სისტემა, რომელიც უნდა დაინერგოს საქართველოში, ზიანის შემცირების სერვისები, რომელიც არსებობს და უნდა გაძლიერდეს. და მეოთხე კომპონენტი გვაქვს სამედიცინო სერვისები და ფსიქოსოციალური სერვისები, რეაბილიტაციის სერვისები, რომლებიც უნდა გქონდეს ქვეყანაში, რათა ყველამ გამოწვევას უპასუხოს ქვეყანამ, რომელიც გვაქვს ამ თემასთან დაკავშირებით. ამიტომ 2 მაისს ფაქტიურად პლატფორმის შემავალი ორგანიზაციები იქნებიან წარმოდგენილი, არ მხოლოდ თეთრი ხმაური, და ასევე იქნებიან საპარლამენტო დეპუტატების წარმოდგენილი, რომლებიც არიან ამ კანონპროექტის ცვლილების მხარდამჭერები და ფაქტიურად ერთგვარი ესტაფეტა გამოვა, როდესაც პლატფორმა
ერთგვარად გადასცემს და ჩვენ ველით რომ ზუსტად ეს უნდა მეკითხა, სანამ გადავალთ თვითონ ამ საკანონმდებლო თქვენი ხედვის ნაწილზე და დეტალურად ამას განვიხილავთ, იმისათვის რომ პარლამენტში კანონი იყოს წარდგენილი, რაღაც გარკვეულ ჯგუფს უნდა წარმოადგენდა, მათ შორის ერთ-ერთ ვარიანტად განიხილება და კანონით არის დაშვებული მოქმედი დეპუტატების მხრიდან საკანონმდებლო პაკეტის წარდგენა. ანუ უკავე არსებობს შეთანხმება, ვის მიერ იქნება ის პარლამენტში წარდგენილი და ვის მიერ იქნება შეთავაზებული კოლეგებისათვის, რომ განხილული იყოს ის ფორმა, რომელზეც თქვენ მუშაობდით? ძალიან ზოგადად რო ვთქვა, დეტალებში არ წავიდეთ, არის ეს სიტუაცია, რომ ჩვენ პარლამენტის ჯანდაცვის და სოციალურ საკითხების კომიტეტთან ძირითადად ასევე სხვა კომიტეტებთან თანამშრომლობთ რამდენიმე თვის განმავლობაში ვათანხმებთ ამ საკანონმდებლო ცვლილებებს და სწორედ ეს ადამიანები, ეს დეპუტატები აიღებენ ინიციატივას, უშუალოდ აფორმით გააკეთდება, ამაზე ალბათ თავად გააკეთებენ განცხადებას, მაგრამ ზაობა არის და სწორედ ამ საგაზაფხულო სესიაზე სავარაუდოდ ეს შეიძლება იყოს მაისის თვეც, როდესაც მოხდება ოფიციალურად ინიცირება ამ კომპლექსური ცვლილებების სავარაუდოდ 2 მაისის შეხვედრაზე ამის შესახებ უშუალოდ დეპუტატებიც განაცხადებენ 2 მაისს. აი ფიქრობთ, ნახოთ. რადგან საქმიანობაში ვართ, ამასაც ვიკითხავ და პრეტენზიას და გიორგის დავუწყებ უკვე კითხვის საშუალებას. კანონპროექტებთან ერთად ფაილში ხშირად ხარჯებიც ახლავთ ხოლმე და ახლავთ რა დანახარს გამოიწვევს ამ ცვლილება კანონში საკანონმდებლოში. თუ არის ეს უკვე გათვლილი თქვენი მხრიდან და რა დონეზე თვითონ ეს საკანონმდებლო ცვლილებები, რომელიც თქვენ მოამზადეთ, ან რა დონეზე არის მომზადებული ეს ხარჯები გაწერილი გაქვთ? რა თქმა უნდა, ჩვენ ვიცით რომ ისაც ცვლილება მეტი შანსი ქონდეს განხორციელების, ამასაც საჭიროა რომ თამდევი ხარჯები და საკითხები, რომელიც მის განხორციელებას დაჭირდება იყოს წინასწარ გააზრებული და შეთანხმებული. ჩვენ ეს სამუშაოც გავუწიეთ, ჩვენი ხედვა რაც იყო მოკლედ შეფასებებიც გვაქვს ამ ცვლილებების, მუშაობთ რამოდენიმე სცენარზე. ეს არ არის მხოლოდ ჩვენ მხარეს, ამას ვათანხმებთ დაუშვათ იმ ჯგუფებთან ერთად, სახელმწიფო ჯგუფებთან ერთად, რომელსაც მოვიაზრებთ, რომ იქნებიან ამ ცვლილებების ადვოკატები საპარლამენტო დებატების დროს და სწორედ ესეთი მომზადებული პაკეტით შევდივართ პარლამენტში, არა მხოლოდ საკანონმდებლო ცვლილებები და პრინციპები, არამედ გარდამავალი ეტაპისთვის აუცილებელი დაფინანსება და შემდგომ მომდევნო წლებში უკვე რა საჭიროება იქნება სახელმწიფო ბიუჯეტიდან, იმისათვის რომ სხვადასხვა მმართველობები დაფინანსდეს ავადმოხმარების პრევენციისა და ზოგადად ნარკომანიის პრობლემასთან გამკლავებისათვის. ბატონ დავით, ალტერნატივა ჯორჯიას როლი ამ ყველაფერში ცხადია, ამაზე არის ჩემი კითხვა და თქვენი ოპტიმიზმი ის მინდა გავზომო 2 მაისთან დაკავშირებით. რამდენად იქნება ყველაფერი ეს ხილული და ჩემი შეძახილი ხوارდარჩება შეძახილად 27 აპრილს. ჰალელუია. საპარლამენტო პოზიციასთან დაკავშირებით. დიდი მადლობა, ძალიან კარგი კითხვა. ჩემი ორგანიზაციის როლი არის რიგითი წევრობა პლატფორმის ამ ძალიან დიდი გაერთიანებისა, საზოგადოებრივი მოძრაობისა, 51 ორგანიზაციას წარმოადგენს პლატფორმა და სპეციფიურად ჩვენ კვლევითი ორგანიზაცია ვართ და ხშირ შემთხვევაში აი ამ დებატებში, ასე ვთქვათ, რეფორმების მოსამზადებელ პროცესში ჩვენს მიერ გაკეთებული კვლევების შედეგები არის ხოლმე გამოყენებული, რაც ძალიან სასიამოვნოა ჩვენთვის. არა გვაქვს საქართველოში იმის ფუფუნება, რომ ბევრი სანდო ინფორმაცია არსებობდეს, რომელსაც შეიძლება გააწყობების მიღებისას დაეყნო ადამიანი. ამ ხრივ მეც დავადასტურებ ამას, რომ როცა რიცხვებს ვეძებ ხოლმე, ყველაზე მეტი თქვენი კვლევებიდან მომაქვს. რაც ხო პრინციპში ძალიან ცუდია, ხო, იმიტომ რომ პრობლემის ადრესაცია ძნელი ხდება, როცა არ არსებობს ამასთან დაკავშირებული. ერთ-ერთი მიზეზი ამ ნაკლებობისა სანდო ინფორმაციის არის ნარკოთერაპიის მონიტორინგის ცენტრის არარსებობა საქართველოში. ძალიან მოკლედ ვთქვი, საქართველოს აიღო ვალდებულება ევროკავშირის წინაშე გააფორმა ნარკოვითარების მონიტორინგის ცენტრი. ეს არის სტრუქტურა, რომელიც ყველა ევროკავშირის ქვეყანაში არის და ჩვენც დავპირდით ევროკავშირს, როდესაც მემორანდუმი გავაფორმეთ ევროპის ნარკოვითარების მონიტორინგის ცენტრთან, რომ 2015 წლის ბოლოსთვის დავაარსებდით ასეთ ცენტრს, სამწუხაროდ ჯერჯერობით ვერ მოხერხდა. ხარად შეეხება ჩემს ოპტიმიზმს, ჩემი ოპტიმიზმის დონე გაცილებით რომ მაღალია წინა წლებთან შედარებით, უნდა ვაღიარო. ბუნებრივია რაიმე გარანტირებულ ასე შედეგებზე საუბარი რთულია, თუმცა გარემო და მხარდამჭერთა რაოდენობა და თვისებრივი შემადგენლობა მხარდამჭერთან და წინაპირობები, თუნდაც პლატფორმის ფენომენი, ხო, ამ დღეს თავრობას, ექსპერტები, სამოქალაქო აქტივისტები
სერვისის მიმწოდებლები ერთი ხმით ესაუბრებიან ერთი პოზიციიდან და ეს არის პლატფორმის მიერ გაჟღერებული პოზიცია. ამიტომ ბევრი რამ არის განსხვავებული წინამცდელობები და თან შედარებით და რაც გაცილებით მეტი ოპტიმიზმის შესაძლებლობას, ასე ვთქვათ, იმედს მაძლევს მე პირადად და ორივნის დიდი იმედი გვაქვს, რომ ძალიან ფართ სპექტრს საზოგადოებისა მივაწვდით გასაგებ ენაზე ინფორმაციას, რას წარმოადგენს და რა მიზნებს ისახავს ჩვენი ინიციატივა, იმიტომ რომ თვითონ ამ ინიციატივაზე ვისაუბრეთ, ან წინასწარ რო გქონდეს საშუალება თუ არსებობელი, აი კონკრეტულად რა აირჩიეთ თქვენ პრიორიტეტად, რა სქემის მიხედვით უნდა იყოს თქვენი აზრით ნარკოპოლიტიკა საქართველოში და ის რაც ვიკითხე, რა მოცულობის დანახარჯს მოითხოვს სახელმწიფო ბიუჯეტისგან ის პროგრამა და ის პროექტი, რომელსაც თქვენ სთავაზობთ. ინიციატივა არ გულისხმობს მხოლოდ საკანონმდებლო ცვლილებებს. ჩვენი მიდგომა არის კომპლექსური და ჩვენ ვაცნობიერებთ, რომ საკანონმდებლო ცვლილებები აუცილებლად უნდა მოხდეს სერვისების და დახმარების პროგრამების განვითარებასთან ერთად. თითქოს ორი ნაწილისგან შედგება ჩვენი ინიციატივა. ერთი მხრივ შეიცვალოს სისხლის სამართლის ადმინისტრაციულ კოდექსში და სხვა რამდენიმე კანონში შევიდეს ცვლილებები იმისათვის, რომ შემდეგს რასაც ვთავაზობთ ამ სერვისების განვითარებას იყოს შესაძლებელი და ადამიანები, ასე ვთქვათ, ციხეში არ ვაგზავნოთ, აქეთ გადავამისამართოთ. პაკეტი არის, მე 5 კანონში შედის ცვლილება, შინაარსობრივად გულისხმობს დეკრიმინალიზაციას ყველა ნარკოტიკების მოხმარებისა, სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის გაუქმებას. ადმინისტრაციული პასუხისმგებლობა რჩება საზოგადოების თავშეყრის ადგილას მოხმარებისთვის და მართვა ან რაღაც პროფესიული საქმიანობა და ამ შემდეგ ამ შემთხვევაში რჩება, ანუ ნარკოტიკების მოხმარება კვლავ რჩება დასჯად ქმედებად, ოღონდ სისხლის სამართლიდან გამოდის და ადმინისტრაციულ სამართალს დაექვემდებარება. მეორე ნაწილი და ეს ყველაზე პრინციპულია, ოდენობების თავაზობთ დღეს ნივთიერებების, დღეს ერთ-ერთი პრობლემა არის ის, რომ უმცირესი ოდენობით შეიძლება ადამიანი 6-8 წლით აღმოჩნდეს ციხეში, თქვა შპრიცში თუ აღმოაჩინეს ნარჩენი რაღაც ნივთიერება. ამ პრობლემასაც წყვეთ და ყველა ნივთიერებას შეურჩიეთ რეალისტური ოდენობა, იჯდა ჯგუფი ნარკოლოგების, იურისტების, მომხმარებლების თემის წარმომადგენლების და ვსჯელობდით ამ ოდენობების დადგენაზე და სხვა ბევრი, ასე ვთქვათ, დეტალია, რომელიც ნამდვილად გაცევთ უფრო ქმედით რაციონალურს და სამართლიანს ხდის ნარკოტიკებთან დაკავშირებულ კანონმდებლობის სისუსტე რა არის, ისევ დასჯაზე ორიენტირებულია, ხო და არა რაღაცა მცდელობაც არ არის, რომ რეაბილიტაციისკენ წავიდეს. საბოლოო მიზანი არის დასჯა და არანაირ ხელშეწყობას, რაიმე ალტერნატიულ მიდგომებს, სერვისებს დღეს მოქმედი კანონმდებლობა არ ითვალისწინებს. ამიტომ შედეგებიც, ასე ვთქვათ, სახეზე გვაქვს, უბრალოდ არანაირ შედეგი არ გვაქვს დადებითი სახეზე ჩვენ ვერ ისე თქვენი კვლევა იყო, სადაც გონი თქვენი კვლევა იყო ან ადამიანთა უფლებების მონიტორინგის ცენტრის, სადაც იყო ფაქტი, რომ სახელმწიფო თავის ხარჯებით მარტო 5%-ს კურნალობს ნარკოდამოკიდებულების თუ ზოგადად რომ აიღოთ წლის განმავლობაში რამდენ ადამიანს კურნალობთ 5000-მდე ადამიანს ჩვენ ვიძახთ რომ 50000 პრობლემური მომხმარებელი ყავს 10%-ს ფარავთ ვთქვათ ყველაზე ოპტიმისტური გაწოლებით ნაწილი აქედან თავის თიხის ეს ანუ ეს რამე კვლევას ეყრდნობა თუ ვარაუდია ჩვენი ვარაუდია რომ 50000-ნი არიან ნუ რაღაც სხვა ცვლადების გათვალისწინებით და სხვა ქვეყნების მსგავსი პრაქტიკის გათვალისწინებით. კვლევის შედეგად დაიდო ეს გათვლა, ბუნებრივი არ არის ზუსტი. ჩვენ ინტრავენულ მომხმარებელს პრობლემებს გულისხმობთ, რომელიც საქართველოს პირობებში ნიშნავს ინტრავენულ რეგულარულ მომხმარებელს. ზუსტად იგივე მეთოდოლოგიით მოხდა გამოთვლა, როგორიც ხდება ევროპის სხვა ქვეყნებში სტანდარტული აპრობირებული მეთოდოლოგია. და ბუნებრივია ეს არის არაპირდაპირი გათვლის, ასე ვთქვათ, მეთოდით. ერთი საინტერესოა ამ საკითხთან. სამჯერ მოახდინეთ საქართველოში 2009-ში, 2012-ში და 2014-ში ერთი გაზომვა ამ პრობლემურ ნარკომომხმარებლების რაოდენობის და სამწუხარო რეალობა გვაქვს მზარდი ტენდენცია 2012-დან 2014 წლამდე რაოდენობა 11%-ით გაიზარდა.
მსგავსი დაახლოებით მსგავსი ნახტომია 2009-დან 2012-მდე, რაც იმას აჩვენებს, რომ არსებული მკაცრი რეპრესიული ნარკოპოლიტიკა არაფერს შეობა გარდა იმისა, რომ ხელს უწყობს პრობლემის კიდევ უფრო განხილვებას და გაცილებას. ხო, აი მეორე მხარეს არგუმენტი ის არის, რომ ლიბერალიზაციის შემდეგ გაიზრდება ნარკომოხმარება. რა შეგიძლია თუ პასუხოთ მათ? ანუ აი ეს კომპლექსური მიდგომა, რომელიც მე ვახსენე, რომ მხოლოდ კანონების შეცვლა ბუნებრივი არ არის საკმარისი სიკეთის მოსატანად და პარალელური გეგმა, რომელიც გულისხმობს მეტი სერვისების, მეტი დახმარების და ზრუნვის პროგრამების შეთავაზებას ადამიანებისთვის, ვისაც აღარ გამოეკიდება პოლიცია, არის იმის გარანტია, რომ ნარკოტიკების მოხმარების აფეთქება არ მოხდება. იმ ქვეყნებში, სადაც მოხდა კანონმდებლობის შერბილება და პარალელურად გაიზარდა ხელმისაწვდომობა ხარისხიანი სერვისების, არსად არ დამდგარა რაიმე სავალალო შედეგი, რაიმე მნიშვნელოვანი მატება მომხმარებელთა რაოდენობის. შეიძლება იყო ძალიან მოკლე ვადიანი მცირე ტალღა ექსპერიმენტატორებისა, ვინც თქვა შერბილებული კანონმდებლობის პირობებში გადაწყვიტეს გასინჯვა ნარკოტიკების, თუმცა ეს ტალღა ძალიან სწრაფად ქრება და სტაბილურ სიტუაციას მიღებს. ხშირ შემთხვევაში კლებაც მოყვება ამას რამდენიმე წელიწადში მომხმარებელთა რაოდენობის. აი, ამის მაგალითი შეიძლება და მეტი ადამიანი ანებებს. ამის მაგალითი შეიძლება გამოდგეს პორტუგალია, იმიტომ რომ ვათვალიერებდი სტატისტიკას ხნის წინ და სახტად დავრჩი, რომ 100,000 ადამიანზე საშუალოდ 0.6 ზედოზირებით და ჩვენთან 6-10 ჯერ მეტი. 2001 წელს, როდესაც პორტუგალიამ რეფორმა გააკეთა, პორტუგალია ერთ-ერთი სავალალო მაჩვენებლების მქონე იყო ევროპის ქვეყნებს შორის. დღეს ბევრი ინდიკატორში საუკეთესო ადგილზე და ზედოზირებაზე რამდენადაც მე მახსოვს ყველაზე მცირე ოდენობის ზედოზირებით გარდაცვალება აქვს პორტუგალიას ევროკავშირში და პორტუგალიაში კარგია რომ ახსენეთ, იმიტომ რომ ჩვენთვის ერთ-ერთი სამაგალითოა კონტექსტი. ჩვენზე უარეს დღეში იყვნენ თუ უკეთესში? იცით რა, იქაც იყო ესე ვთქვათ ეპიდემიური მაჩვენებელი ჰეროინის მოხმარების და დღესაც 50,000, რომელიც ჩვენ ვახსენეთ პრობლემური მოხმარებელი, ფაქტობრივად 18-დან 64 წლამდე ასაკის მოსახლეობის დაახლოებით 1% ნახევარია თუ არ ვცდები და 1.6% როგორც მახსოვს. დაახლოებით იგივე მაჩვენებელი რაც პორტუგალიაში იყო და როგორც გითხარით მზარდია ეს რიცხვი, ამიტომ შედარებადია ჩვენი კონტექსტი დღეს და პორტუგალის კონტექსტი 2001 წელს კი ნამდვილად და პორტუგალია ისე გააკეთა რეფორმა დაახლოებით როგორც ჩვენ ვფიქრობთ რომ გააკეთეს არა მხოლოდ საკანონმდებლო ცვლილებები, არამედ ძლავრი ამუშავება ამ სერვისების მიმართულებით, რაზეც დათვალიერებთ და თამდები სერვისები, ინფრასტრუქტურა ასე უნდა იყოს მზად იმისათვის. ხო, აი ესეც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყველა რეგულაციას ან დერეგულაციას აქვს თავისი ეკონომიკური განზომილება და თქვენი კვლევა იყო დავით, რომ სახელმწიფოს დაახლოებით 5-ჯერ ძვირი უჯდება ადამიანის ციხეში შენახვა, ალტერნატივა ჯორჯიას კვლევა იყო, ხო? 5-ჯერ ძვირი უჯდება ციხეში შენახვა, ვიდრე ეს ჩანაცვლებით თერაპიით კურნალობა, ანუ საუბარია დღიურად 38 ლარი ჯდება, რომ ციხეში იყოს კაცი და 2008-9 წელს დღეში 7 ლარი ჯდება. უფრო ცუდად არის სურათი, ანუ რამდენიმე დღის წინ გავარკვე, რომ დღეს ერთი პატიმრის წლის განმავლობაში შენახვა 22-23 ლარი ჯდება. მაგალითისთვის მეტადონის პროგრამაში ერთი წლის განმავლობაში პაციენტის ყოფნა საქართველოში 2400-2800 ლარი დაგვიჯდება. დაახლოებით 10-ზე მეტი გამორიცხული რომ დაждდეს. ხო, არა, 300 ვერ აღწევს. 10-ჯერ ნაკლები ჯდება დღეს პაციენტის მეტადონის პროგრამაში ყოფნა სრულად სახელმწიფო დაფინანსებაზე, ვიდრე მისი ციხეში გაჩერება. ამის ეფექტურობა რამდენად უფრო მაღალია ჩანაცვლებით პროგრამის, ვიდრე ციხეში რიცხვებში რომ კვლევა არაფრის დასამალე აღარ არის, გაერო გვაწვდის ციფრებს 70-დან 98%-მდე იმ ადამიანებისა, ვინც ციხეში ჩავსვით ნარკოტიკების მოხმარებისთვის და არ ვუმკურნალეთ, გამოსვლის შემდეგ უბრუნდება ნარკოტიკების მოხმარება. ციხე ამ შემთხვევაში გამასწორებელი. აქ მნიშვნელოვანი მომენტია, სულ ბოლო კვლევა რამოდენიმე კვირის
დღეს საქართველოს ციხეებში 30%-მდე ადამიანების ნარკოდანაშაულისთვის იხდის საშუალებას. ალბათ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ რა მასშტაბებზეა საუბარი. და ნარკოდანაშაულში უმეტესი წილი არის ისეთი წვრილი დანაშაული, როგორც მოხმარება და მოხმარებასთან დაკავშირებული რაღაც ფლობა მცირე ოდენობით შეძენა. რაც მოასწავებს იმას, რომ აი ამ ცვლილებების პირობებში სავარაუდოდ ციხის განმტკიცებას და მისი ესე ვთქვათ შემსუბუქა ფინანსური ზეწოლა ციხის ხარჯები შემცირდება და რა თქმა უნდა დიდ სურათში გამოთავისუფლდება ენერგია და ხარჯი თანხები იმისათვის რომ პრობლემის მიხედვით დავიწყოთ, სერვისების განვითარება დავიწყოთ. შეგვიძლია ბოლო კითხვა ქრონომეტრაჟი ეწურება, რას ველოდებით თქვენი საყოველთაო შეკრების შემდეგ, ანუ რეალისტური იქნება, რომ ვთქვათ, რომ მთავრობაში ვინმე ამას გაითვალისწინებს თუ ისევ დასჯის და ჯარიმების და ამგვარად საპროცესო გარიგებებით შოვნის მოდელზე დარჩები. როგორც თქვა, გარანტიები არ არსებობს, რა თქმა უნდა. მაგრამ ისე როგორც არასდროს ეს მზაობა არის არა მხოლოდ სამოქალაქო საზოგადოებაში, ასევე სახელმწიფო წრეებში, 2 მაისის შეხვედრამდეც გვაქვს ეს განცდა ჩვენ და 2 მაისს უბრალოდ გვექნება ეს შეკვრა ამ ყველაფრის, ამ მთელი სამუშაოსი, რაც სამოქალაქო საზოგადოებამ გაწია და ერთგვარი გადაბარება უკვე ესე ვთქვათ საპარლამენტო პროცესში, რომელსაც რა თქმა უნდა ჩვენ გავყვებით თანდევნას და მხარდაჭერას გავუწევთ. იქნება ძალიან რთული პერიოდი, მაგრამ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ წლევანდელი წელი იქნება გარდამტეხი და გადამწყვეტი წელი, როდესაც მართლაც ეს ცვლილებები მოხდება საქართველოში. საქართველო ალბათ ძალიან მნიშვნელოვან აბის გადადგამს განვითარების კუთხით. ერთი კვირა რჩება საიმისოდ, რომ გავტესტოთ მზაობა, რომელზეც წინარე განცხადებები მართლაც დამოიმედებელი იყო. ნელ-ნელა დავით ოთიაშვილთან და დავით სუბელიანთან საუბრისას გამახსენდა აკაკი ზოიძის და სხვების განცხადებები ამასთან დაკავშირებით და მე იმედი მაქვს, რომ საპარლამენტო თუ აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები უფრო კონკრეტულნი იქნებიან 2 და შემდგომ მაისს და საერთოდ მაისი მოდის და დროა რო ესეთი გადაწყვეტილებები მივიღოთ, როგორც ეკადრება. დიდი მადლობა თქვენ. დაახლოებით ერთ კვირაში სავარაუდოდ მოგვიწევს კვლავ კომუნიკაცია საიმისოდ, რომ ვიცოდეთ ფიდბექი ამ გადაწყვეტილებებისა და შემდგომ უკვე მივყვებით თემას. მაისთან დაკავშირებით კიდევ ერთ საინტერესო ამბავზე უნდა გადავინაცვლოთ. მსოფლიოს ყველაზე მოთხოვნადი ბიზნეს კონსულტანტი ჯონ კინგი საქართველოში ჩამოდის. ქართველ მაყურებელს ლიდერული უნარჩვევები უნდა შეასწავლოს. როგორ გავხდეთ ლიდერები და საკუთარ თავში ამ კითხვაზე პასუხი როგორ ვიპოვოთ, ამაზე ჯონ კინგი ბათუმში საერთაშორისო ბიზნეს ფორუმზე 22-23 მაისს გასცემს პასუხს, თუმცა უფრო დეტალურად რატომ უნდა დავესწროთ მის მასტერკლასს და რამდენად მნიშვნელოვანია ამას მარიამ ადამია მოგყვება მარიამ დილამშვიდობის ანა ლიდერობის შესახებ 10 წლების განმავლობაში უამრავი წიგნი დაწერილა, თუმცა ლიდერობის ხელოვნება, რომელიც 2011 წელს ჯონ კინგმა შექმნა, ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო, პრაქტიკული და სასარგებლო წიგნია. ლიდერობის ხელოვნება არ არის უბრალოდ წიგნი, ეს არის სახელმძღვანელო, როგორც იმ ადამიანებისთვის, ვისაც უნდათ რომ გახდნენ საუკეთესო ლიდერები, ასევე მათთვის, ვინც უკვე ფიქრობენ, რომ ლიდერები არიან. თავად წიგნის ავტორი კი მსოფლიოს ყველაზე მოთხოვნადი ბიზნეს კონსულტანტია, რომლის ლექციაზე დასწრებაც ამბობენ, რომ სავალდებულოა. ჯონ კინგი პირველ რიგში არის ძალიან საინტერესო პიროვნება, მისი გამოცდილებით ის ყოფილი მოცეკვავეა, რომელიც წლები ცეკვავდა, ძალიან მრავალმხრივ და მრავალფეროვნად განვითარებული ადამიანია, რომელმაც შემდგომ გარკვეულ ასაკში უკვე ხელი მიიღო მენეჯმენტის და საერთოდ მოტივაციის თეორიებთან და ლიდერობასთან დაკავშირებული საკითხების შესწავლას. როგორ გავხდეთ ლიდერები საკუთარ ტომში ამ კითხვაზე პასუხს ჯონ კინგი საქართველოში საერთაშორისო ბიზნეს ფორუმზე. ქართველი მსმენელისთვის გასცემს მისი ახსნის მეთოდები, საუბრის მანერა და მიგნებები კი ყოველთვის განსხვავდება სხვა სპიკერებისაგან, რადგან დამაფიქრებელია და რაღაც ახლის კეთებისა და ცვლილებების სურვილს აჩენს ადამიანში. საქართველოში კინგი ლიდერობასთან დაკავშირებით და ასევე კორპორატიულ კულტურაზე დაახლოებით საათნახევრიან მასტერკლასს ჩაატარებს. ძალიან საინტერესო გამოსვლა იქნება, რადგან ჯონ კინგის წიგნზე, მაგალითად ანგელა მერკელს აქვს თქვა, რომ ის არის ერთ-ერთი სახელმძღვანელო ლიდერებისთვის. შესაბამისად, სწორედ ეს ადამიანი გაუზიარებს თავის გამოცდილებას და შეხედულებებს დამსწრე საზოგადოებას. ჯონ კინგი პიროვნულადაც, როგორც სპიკერი, ძალიან ესეთი უშუალო ადამიანია. მისი სპიჩები და მასტერკლასები და ლექციები გამოირჩევა იმით, რომ ის მუდმივად კომუნიკაციაში შედის აუდიტორიასთან და მაქსიმალურად ცდილობს მათ ჩართულობას და ძალიან პრაქტიკული რჩევების და რეკომენდაციების მიცემას.
ჯონ კინგის მიერ გაცემული პრაქტიკული რჩევების, რეკომენდაციებისა და მოტივაციის ამაღლების შედეგად ორგანიზატორები ვარაუდობენ, რომ თითოეული მაყურებლის ცხოვრებაში გარდამტეხი ეტაპი დაიწყება. მე საქმიანი დილის მაყურებელს შევახსენებ, რომ მიმდინარე წლის მაისში ბათუმი კავკასიის მასშტაბით პირველ საერთაშორისო ბიზნეს ფორუმს უმასპინძლებს, ღონისძიებას 6 მსოფლიო კლასის სპიკერი და 800 დელეგატი დაესწრება 14 ქვეყნიდან. და ეს არის ერთგვარი პლატფორმა, რომელიც აერთიანებს ერთი მხრივ მსოფლიო კლასის სპიკერებს, მსხვილი ბიზნესისა და სახელმწიფოს წარმომადგენლებს და მეორე მხრივ სტარტაპებს, მცირე და ასევე საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებს. იქიდან გამომდინარე, რომ აღნიშნული ფორუმის მთავარი თემა იქნება leadership, ანუ ლიდერების, სპიკერების შერჩევის მთავარი კრიტერიუმით სწორედ ლიდერის პოზიცია, გამოცდილება და შესწავლა იყო. ღონისძიება 22-23 მაისს არის ჩანიშნული და მე იმედი მაქვს, რომ რამდენიმე კვირაში უკვე უშუალოდ ფორუმიდან შემოგიერთდებით. მადლობა მარიამ, სარწმუნოებრივ საინტერესო ფორუმიდან არანაკლებ საინტერესო ამბებს ჩვენს მაყურებელსაც გაუზიარებს. მადლობა დღეს კიდე. მარიამს კი, ეს არ არის მისი პრინციპში ბოლო ჩართვა, ლიდერობის ნაწილი სწორედ აქედან იწყებს, რომ მისი შესაძლებლობები ამ მოუწურავია. ხო, დღევანდელ დღეს ახდენს ნაწილის დემონსტრირებას. გამოშვების ბოლომდე უნდა გიყუროთ და დანარჩენ დეტალს უკვე მარიამა და მესთან დაკავშირებით მე გაიგებთ. ახლა კი რეკლამის დრო გვაქვს პირდაპირ ეთერში. რამდენიმე წუთში ვბრუნდებით საქმიანი დილის ბიზნეს სიახლეებით. ვიყურებთ ტელე პირველზე, რადიოებს გვისმენთ ჰერეთი და თბილისი. ყველას მივესალმებით კიდევ ერთხელ დილამშვიდობის ვაგრძელებთ საქმიან დილას ტელე პირველზე. ასევე გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით FM 102.8 მითითებულია ჩემს ქვევით ზუსტად 102.8 და FM 93.5. კვლავ პიაშვილის ჯერი და შესაბამისად ამ კონკრეტულ შემთხვევაში ინფორმაციის მეორე კოლაჟის ჯერია ეკონომიკაზე და ბიზნესზე ანაგისმეთ. ბიზნესი ახლების უკვე მეორე ნაწილით სულ რამდენიმე წამში ვიქნებით პირდაპირ ეთერში. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა კომერციული ბანკების აქტივების მდგომარეობაზე გაავრცელა ინფორმაცია და აღნიშნულია მასში, რომ 2017 წლის 1 აპრილის მდგომარეობით საქართველოს საბანკო სექტორი 17 კომერციული ბანკით არის წარმოდგენილი, მათ შორის 14 საწესდებო კაპიტალში უცხოური კაპიტალის მონაწილეობით და 1 უცხოური ბანკის ფილიალით. მარტში წინა თვესთან შედარებით კომერციული ბანკების მთლიანი აქტივები 0.4 მილიარდი ლარით, ანუ 1.5%-ით გაიზარდა და 29 მილიარდ 800 მილიონი ლარი შეადგინა. გაცვლითი კურსის ეფექტის გარეშე კი 4.8%-ით გაიზარდა. საბანკო სექტორის საკუთარი სახსრები 4 მილიარდ 300 მილიონ ლარის ტოლი არის, რაც კომერციული ბანკების მთლიანი აქტივების 14.9%-ს შეადგენს, აღნიშნულია თავად ეროვნული ბანკის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში. შემოსავლების სამსახურის და ბიზნესის ურთიერთობას დაგეგმილ საგადასახადო ცვლილებებს, რომელიც ეკონომიკური დანაშაულის დეკრიმინალიზაციას გულისხმობს, გიორგი ჭირაქაძე ასე აფასებს და აღნიშნავს, რომ ეს არის მნიშვნელოვანი მესიჯი ბიზნესისათვის. ქმედებები მაქსიმალურად უნდა იყოს ორიენტირებული იმისკენ, რომ მეტი ინვესტიცია განვახორციელოთ, ამბობს ის. ეკონომიკური დანაშაულის დეკრიმინალიზაციას მიესალმება ვიდეოს მართველი პარტნიორი ზულა ბლალაზაშვილიც და აღნიშნავს, რომ მართალია ჯერ კანონპროექტი საჯარო არ არის და არც მას უნახავს, მაგრამ მისი აზრით კარგი იქნება თუ გაიმიჯრება გადასახადებისაგან თავის არიდება და გადასახადების დამალვა. შეება რამოდენიმე მნიშვნელოვანი თემა, რაზეც როგორც ვიცი მუშაობს ფინანსთა სამინისტრო. ეს ეხება კერძოდ არის რამოდენიმე თემა, რომელიც ჩვენ დავსვით. მაგალითად ეს ვიტყვი, როდესაც ქართული კომპანია ყიდულობს წილს უცხოურ კომპანიაში, ინვესტირებას აკეთებს. ეს იბეგრება, ეს წარმოადგენს დასაბეგრო ოპერაციას და მხოლოდ გაყიდვის შემდგომ ხდება ამ გადახდილი გადასახადის უკან დაბრუნება, რაც საქართველოს როგორც ბიზნეს ჰაბის იდეას რაღაცნაირად არ შეესაბამება და პრინციპში ძალიან ცუდ მდგომარეობაში აყენებს იმ ქართულ ბიზნესს, რომელსაც ეს სჭირდება. არის ასევე სპეციალური სავაჭრო კომპანიები, რომელთაც ამ ახალ რეჟიმზე გადასვლის შემთხვევაში უფრო ისეთი უდგებათ ისეთი ოპერაციები, როდესაც იბეგრება, რაც ადრე არ იბეგრებოდა. ესაც რადგანაც ესაც არის ისეთი რეჟიმი, რომელიც გვინდა რომ გამრავლდეს და ბევრი კომპანია იყოს ჩვენთან სპეციალური სავაჭრო რეჟიმის მქონე, შესაბამისად ესაც პირობნა შეიცვალოს და ამ მართლებითაც როგორც ვიცი მუშაობს შემოსავლების სამსახური. წლევანდელი წელი იქნება ადაპტაციის პერიოდი.
ბევრი რამე ალბათ დაიხვეწება, მე დარწმუნებული ვარ, რომ მომავალი წელი იქნება ძალიან კარგი იმისთვის, რომ ეს რეფორმა უკვე ფართო მასშტაბიანი დამოიღო. ზოგის კუთხით გამოიღო ამას შედეგი, იმიტომ რომ ბიზნესი შეუძლია, რომ ეს კი კარგია, მაგრამ აქციზმა დაარტყა და შესაძლოა ეფექტი ვერ ექნება. აქ ხო მარტო ფულის დაზოგვაზე საუბარი არ იყო, საუბარი იყო იმაზე, რომ ბიზნესმენებს სურვილი ქონდეთ მეტი რეინვესტიცია გააკეთონ საქართველოში. იცით რა არის, ვისაც დარჩა და ვინც ამ მიმართულებით მოკრეს, ვისაც მოგება ეკნება, ის რასაკვირველია რეინვესტიციის გააკეთა. საქართველოს ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტი ეგრეთ წოდებულ საპოლიციო გამოსახლების წესის გაუქმების საკითხთან დაკავშირებით აღნიშნავს, რომ პარლამენტის თავმჯდომარესთან დღევანდელ შეხვედრაზე კიდევ ერთხელ დააყენებს. ჭირაქაძემ ასევე განაცხადა, რომ საქართველოს ბიზნეს ასოციაციის წევრები უახლოეს დღეებში შეხვედრაზე სწორედ ამ თემაზე ისაუბრებდნენ. საპოლიციო გამოსახლების წესი პარლამენტმა 2015 წლის ბოლოს გაუქმა, რასაც ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებთან ერთად აღმასრულებელი ხელისუფლების წევრები და ბიზნეს ომბუდსმენის აპარატიც ეწინააღმდეგებოდა. Аккуратно, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და ვაპირებთ, რომ ამ თემაზე და ამ საკითხზე ჩვენ აქტიურად ვისაუბროთ და ჩვენ პოზიცია არ შეგვიცვლია და არც ვაპირებთ, რომ ამაზე განსხვავებული მოსაზრება ქონდეს ვიდრე ქონდა. თამბაქოს რეგულაციების საგრძნობლად დაარტყამ საცელო გაყიდვების ბაზარს და მცირე ბიზნესს. ამის შესახებ განცხადება საქმის კურსთან დისტრიბუციის ასოციაციის თავმჯდომარემ გააკეთა და ის აღნიშნავს, რომ ასოციაცია რეგულაციების წინააღმდეგი არ არის, თუმცა კანონით გათვალისწინებული თამბაქოს ხილვადობის აკრძალვის საკითხი სწორედ ის პუნქტია, რომელიც პირდაპირ ზეგავლენას იქონიებს მცირე ბიზნესზე. საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაცია მიესალმება საქართველოს თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონის გამკაცრებას და თვლის, რომ შესაბამისობაში უნდა იქნეს მოყვანილი ევროკავშირის მოთხოვნის ამეფ. თუმცა აღნიშნული კანონპროექტი ითვალისწინებს იმ ტიპის რეგულაციის შემოღებას, რომელიც საგრძნობლად დაარტყავს საცალო გაყიდვების ბაზარს და მცირე მეწარმეებს. კერძოდ, მეხუთე მუხლის, M და N ქვეპუნქტები. კერძოდ, კანონპროექტი ითვალისწინებს თამბაქოს პროდუქციის ხილვადობის სრულ აკრძალვას, რაც მცირე ბიზნესს მომავალში სერიოზულ საფრთხეს შეუქმნის. აღსანიშნავია, რომ მსგავსი ტიპის შეზღუდვა არ არსებობს ევროპისა და ამერიკის ქვეყნების უმრავლესობაში, რომელთა წარმატებით გაატარეს რადიკალური ღონისძიებები. ასოციაციამ უზრუნველყო დაახლოებით 2500-მდე მცირე და საშუალო მეწარმეების მიერ წარმოდგენილი წერილობითი მიმართვის მთავრობისთვის გაცნობა, რათა აღმასრულებელმა და საკანონმდებლო ხელისუფლებამ იმსჯელოდნა შეაფასონ მოსალოდნელი არასასურველი შედეგი. პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტმა კერძო სექტორის წარმომადგენლებს ვაზის და ღვინის შესახებ კანონში დაგეგმილი ცვლილებები გააცნო, კანონპროექტი კი ახალ დეფინიციებს ითვალისწინებს. მათ შორის ქვევრის ღვინოსთან დაკავშირებით, რომელიც საექსპორტოდ გატანის შემთხვევაში შესაბამისი კომისიის მიერ დეგუსტაციას დაექვემდებარება. გარდა ამისა, კანონში ადგილწარმოშობის ჩასასხმელი ღვინოების ექსპორტის აკრძალვის შესახებ ჩანაწერის გაკეთება. ამასთან დაკავშირებით განმარტებები ოთარ დანელიამ და ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარემ გააკეთეს. ძირითადი პრინციპები რჩება იგივე, აუცილებელი იყო გათანამედროვება, ვინაიდან მოგეხსენება ძალიან ბევრი საერთაშორისო, მათ შორის ევროპული სტანდარტის დანერგვა მოგვიწია ჩვენ ამ პერიოდში და მნიშვნელოვანია, რომ საკანონმდებლო ბაზა იყოს თანხვედრაში პრაქტიკასთან, რომელიც ჩვენ დავნერგეთ ქვეყანაში. მათ შორის ეტიკეტირების წესი და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანია დარგთან ამ თემაზე საუბარი, ვინაიდან ჩვენ მიმდინარე კვირის ბოლოს უკვე საკომიტეტო მოსმენას ვგეგმავთ პარასკევს და შესაბამისად გვინდა რომ სექტორის აზრი გავიზიაროთ, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ეს დოკუმენტი თავიზორზე ერთად შევიმუშავეთ. ანუ კერძო სექტორი თulis რომ ჩამოსაწყობილი ღვინის გატანა არ არის მომგებიანი, ხშირ შემთხვევაში შეიძლება წამგებიანიც იყოს დარგისთვის, რასაც ჩვენ ღვინის ეროვნული სააგენტოს ავსებით ვეთანხმებით და თუ დარგი შეთანხმდება, ეს ცვლილებაც უკვე გავა პარლამენტში. მე ვერ მოვისმინე არგუმენტი მასთან დაკავშირებით, საერთოდ რას მოგცემს ეს სავალდებულო დეგუსტაცია, ანუ ამით რა ექსპორტი ნამდვილად არ გაიზრდება ესეთი ტიპის ღვინოების, რაზეც ვისაუბრე, რაც მნებული ვარ რომ შემცირდება და შესაბამისად თუ კი აქ არ არის საუბარი ფალსიფიცირებაზე, ხო? ეს აბსოლუტურად ცალკე განხილვის საკითხია და ცალკე რეგულაციები და ცალკე კონტროლი ჭირდება, რომელშიც ჩვენ ყველანაირად მივესალმებით ამას. საინსპექციო კონტროლის გამკაცრება და ყველა ღვინის დეგუსტაცია არის ის წინაპირობა, რაც მოგცემს იმის საშუალებას, რომ საქართველოსდან არ გავიდეს დაავადებული ღვინო. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა, იმიტომ რომ არ შეიძლება საქართველოსდან ქართულ ღვინოს რომ მოიხმაროს მომხმარებელი, უნდა იყოს დარწმუნებული, რომ მინიმუმ დაავადების გარეშე ღვინოს მოიხმარს. რომ ეს საერთოდ უქმნის იმიჯს, საქართველოს იცით რომ არ არის დიდი მეღვინეობის ქვეყანა და არ შეიძლება ჩვენ ვილაპარაკოთ იმაზე, რომ მოდი ლიბერალიზაცია მოვახდინოთ.
თბილისის მერიის ინფორმაციით, დედაქალაქის მასშტაბით საზოგადოებრივი საპირფარეშოები პირველ ეტაპზე 30 ადგილზე მოეწყობა. მერიის განცხადებით, თბილისის მერიის ქონების მართვის სააგენტო საზოგადოებრივი საპირფარეშოების მოწყობისათვის შესაბამის აუქციონს უახლოეს მომავალში გამოაცხადებს. მიწის ნაკვეთები 20 წლიანი სარგებლობის უფლებით იქნება გაცემული. საზოგადოებრივი საპირფარეშო ნაღდ ანგარიშწორებაზე, ანუ სპეციალურ ბარათზე იქნება მიბმული. საზოგადოებრივი რეტრატის გარე ფასადი შესაძლებელია ასევე გამოყენებული იყოს ჩაშენებული ბანკომატის გადახდის აპარატის ან სხვა აპარატურის დასამონტაჟებლად. აუქციონის პირობები კი გაითვალისწინებს საზოგადოებრივი საპირფარეშოს ადაპტირება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის, ასევე ტექნოლოგიური მოწყობილობებით აღჭურვას და ფართს შესაბამის საინფორმაციო წარწერაზე კი გათვალისწინებული უნდა იყოს ბრაილის შრიფტიც. ასევე მსუბუქი ნაგებობა უნდა იყოს, შესაბამისი კონსტრუქცია საძირკველის გარეშე ლითონის კარგასზე აწყობილი და თანამედროვე გარე და შიდა მოხმარების ანტივანდალური მასალებით მოპირკეთებული. თითოეული მათგანის მოცულობა, როგორც ამ პირობებში აღნიშნული, არ უნდა აღემატებოდეს 8 მეტრ კვადრატს. კონსტრუქცია ასევე აღჭურვილი უნდა იყოს ბავშვის გამოსაცვლელი მაგიდით და ასე შემდეგ. ამასთან დაკავშირებით, როგორც დედაქალაქის მერიაში განმარტავენ, ტენდერი უახლოეს დღეებში იქნება გამოცხადებული. ასეთი ამბები არის უკვე ბიზნესი ახლებების მეორე ნაწილიდან, ახლა საქმიანი დილაში დღეს რიცხვის დრო, რომელსაც შედეგ აგვაცნობს. ჩვენი დღევანდელი დღის რიცხვია 7.9 მილიარდი, თლად მოსალოცი რიცხვი ვერა, მაგრამ კარგი იქნება თუ გვეცოდინება. მე მადლობას ვუხდი ონჯის, რომელმაც ქართულ ინტერნეტ სივრცეში პირველმა გვაუწყა ეს საიუბილეო თარიღი. მსოფლიო მოსახლეობის მთლელის მონაცემების მიხედვით, დედამიწის მოსახლეობამ 7.9 მილიარდს გადააჭარბა გუშინ და ამჟამად 7 მილიარდ 7 მილიარდ 500,000-ზე მეტნივართ. 2016 წლის 1 იანვრის მონაცემებით საქართველოში 3,720,400 ადამიანი ცხოვრობს, შეგახსენებთ, რაც მსოფლიო პოპულაციის 0,059%, ანუ მსოფლიო მოსახლეობა სულ 100,000 რომ იყოს, ქართველები ვიქნებოდით 59. ამავე მთლელის მონაცემებით წელს 44,9 მილიონი ადამიანი დაიბადა და 18,9 მილიონი გარდაიცვალა. თვითონ ეს მთლელი Worldometers სტატისტიკური მონაცემების შესაგროვებლად იყენებს მაღალი რეპუტაციის რამდენიმე წყაროს, მათ შორის მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციას, გაეროსა და მსოფლიო ბანკს. გაეროს უახლესი მონაცემების მიხედვით ჩვენ პლანეტაზე ამჟამად 65 მილიონით მეტი კაცი ცხოვრობს. ქვეყნებს შორის პოპულაციით ლიდერი კვლავ ჩინეთია, რომლის მოსახლეობაც ბოლო მონაცემებით 1,385 მილიონია და აქვე მოვიყვან ამერიკის შეერთებული შტატების სტატისტიკის დეპარტამენტის მონაცემებს, რომლის მიხედვითაც მსოფლიოს მოსახლეობის ნახევარზე მეტი 30 წელზე ახალგაზრდა. ყველაზე ახალგაზრდაერი და ქვეყანა ნიგერია, რომლის 189 მილიონიანი პოპულაციის ნახევარზე მეტი 15 წელზე პატარა ასაკისაა, ხოლო ყველაზე ხნიერი ქვეყანა მონაკოა, რომლის მოსახლეობის ნახევარზე მეტი 50 წელზე მეტისაა. განვითარებულ ქვეყნებში მოსახლეობის დაბერება ხელწამოსაკრავი პრობლემა არაა, რადგან მსოფლიო მოსახლეობის ზრდა არნიშნავს პროპორციულ ზრდას. მაგალითად, გაეროს ანგარიში სახელად მსოფლიო მოსახლეობა 2300 წელს ამბობს, რომ თუ კი ევროპაში ადამიანების ნაყოფიერება იგივე დონეზე დარჩა, ევროპის მოსახლეობა დღევანდელი 753 მილიონიდან 2300 წლისთვის 59 მილიონამდე დაეცემა. ანუ მთელ ევროპაში თუ მხედველობაში არ მივიღებთ ემიგრაციას, დაახლოებით იმდენი ადამიანი ცხოვრობს, რამდენიც დღეს მხოლოდ იტალიაში ცხოვრობს. ევროპის ქვეყნების ნახევარი თავიანთი მოსახლეობის 95%-ს დაკარგავს, ხოლო მაგალითად იტალიისა და რუსეთის მოსახლეობიდან დღევანდელი მაჩვენებლის მხოლოდ 1% დარჩება, სხვა სიტყვებით ფრანგები, გერმანელები, იტალიელები და ბრიტანელები უბრალოდ შეწყვეტენ არსებობას, თუ ეს ცვლადები არ შეიცვალა. ამიტომ ნუ დავუფრთხებით აღმაშფოთებელ
რიცხვებს, ანუ რესურსების თვალსაზრისით ცუდ რიცხვებს, იმიტომ რომ 7.9 მილიარდი უკვე ძალიან დიდი რიცხვია დედამიწისთვის. გვიყვარდეს ერთმანეთი მხურვალე და ნაყოფიერად, თუნდაც მომავლის სამყაროს ბიომრავალფეროვნებისთვის. არა ტრადიციული მოწოდება იყო შოთასგან ბოლოს მაინც რაღაც გაფრთხილების ნაწილში მოდის ხო ხელისუფლების ტრადიციული რა უნდა იყოს არა შენი მოწოდებების ნაწილს გულისხმობდი ამ შემთხვევაში სწორი სახით ვერ წავდექი ესე გამეორებაცოდნის დედას პრინციპით წავედით მოკლედ ჩვენ რეკლამის დრო გვაქვს საქმიანი დილის ეთერში დაბრუნდებით სულ რამდენიმე წუთში შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ნახლა უკვე ჩვენი დეველოპერ რუბრიკის დრო არის რომელსაც ლიკა ქარდავა წარმოგვიდგენს KPMG-ის ნამწეების ინდექსის მიხედვით გასულ წელს მთლიანი მშენებლობის 51% მულტიფუნქციურ კომპლექსზე მოდიოდა 33% საცხოვრებელზე 15% კი შეჩერებულ დასრულებულ მშენებლობებზე რა მიგნებებია კვლევაში კონკრეტულ რიცხვებზე და ამ რიცხვების ანალიზით თავად ლიკა უკვე თავის რუბრიკაში გიგა ჩემიას მასპინძლობს დილამშვიდობის ლიკა დილამშვიდობისა დიდი მადლობა გიგას რო გვეწვია დღეს. გიგა წარმოადგენს კომპანია KPMG-ს და მის ახალ კვლევას, რომელიც ჩემთვისაც საკმაოდ ახალი პროდუქტია. ეს არის კვლევა ამ წის ინდექსი, რომელიც უძრავი ქონების მშენებლობის სექტორის მიმდინარე მშენებლობებს აშუქებს და მისი პოტენციური მომხმარებელი არის ბიზნესი, ინვესტორები და საკმაოდ ესეთი ფართო გამოყენება აქვს. გიგა, რა მიზნით გადაწყვიტეთ, რომ გემუშავათ ამ კვლევას და რა არის ძირითადი მეთოდოლოგია, რასაც იყენებდით ამ კვლევაზე მუშაობის პროცესში. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. მთავარი მიზანი ამ კვლევის გამოქვეყნების არის რომ ზოგადად წავახალისოთ უძრავი ქონების ბაზარი და მისი განვითარება. უძრავი ქონება არის ჩვენი კომპანიის ერთ-ერთი სტრატეგიული სექტორი, სადაც უკვე 3 წელია კორპორატული ფინანსების დეპარტამენტი არსებობს და ძალიან აქტიურად ვართ ჩართული უძრავ ქონებასთან დაკავშირებულ ნებისმიერ პროექტთან, როგორც შეფასება იქნება ეს ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევა, ან უბრალოდ უძრავი ქონების ბაზრის კვლევა თუ ნებისმიერი სხვა რამ. ეს კვლევა არის სიახლე, რაც მოვიდა ჩვენს იდეა მოგვაწოდა ჩვენმა პარტნიორმა ინდრიუ კოქშოვმა. ერთ-ერთი ასე ვთქვათ წამახალისებელი პროდუქტი შეგვექმნა, რომელიც დაკვეთით არ ხდება, რა თქმა უნდა, ჩვენი ინიციატივით არის, რომელიც ეხმარება კონკრეტულად რამე ახალი რო დაგვენერგა ბაზარზე და აგვემაღლებინა მოხმარებლისთვის ზოგადად ცნობადობა უძრავ ქონებასთან დაკავშირებით და ზოგადად მშენებლობასთან დაკავშირებით. პლუს ძალიან კარგი ამ ინდექსის მთავარი მიზანი არის რომ მოხდეს მშენებლობის ტრენდის თვალდევნება, რომელიც აგვეხმარება რომ ზოგადად სურათი შეგვექმნას საითმიდის მშენებლობა იზრდება, მცირდება თუ რა. მართალია პირველი გამოცემიდან გამომდინარე ამის დადგენა რთული არის, იმიტომ რომ ზოგადად შედარების საფუძველი არ აქვს. თუმცა საერთაშორისო ვთქვათ მასშტაბით სხვა ქვეყნებთან სწორების საშუალება არსებობს. ეგეც შეიძლება. მართალია რეგიონში კონკრეტულად არ არის დანერგილი ჯერ, თუმცა ანუ რეგიონშიც პირველი პრეცედენტია ამ კვლევის. პირველი არის ნამდვილად, იმიტომ რომ გარშემო არც რუსეთში, არც უკრაინაში, არც აზერბაიჯანში, არც სომხეთში არ არის მსგავსი ტიპის პროდუქტი. სამამსა და გვაქვს საშუალება, რომ ჩვენმა სხვა ოფისებმაც მსგავსი კვლევა დანერგონ თავიანთ ქვეყნებში და ქალაქებში, რაც ასევე დაგვეხმარება, რომ კონკრეტულ რეგიონში წარმოვიდგინოთ საქართველოს და კონკრეტულად თბილისი რა დონეზე დგას და რა ეტაპით მიმდინარეობს მშენებლობა. გიგა, რა დონეზე დგას თბილისში მშენებლობა? როგორია თქვენი სტატისტიკა? ჯერჯერობით ჩვენ საუბრობთ თბილისზე და მის მთავარ უბნებზე. საინტერესო სტატისტიკური მონაცემები ამ მიმართულებით. კონკრეტულად მთავარი დასკვნები, რაც დღეს შეგვიძლია გამოვიტანოთ, ტრენდზე ვერაფერს ვერ ვიტყვით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ვერ შევადარებთ ერთმანეთს ორ სხვა მონაცემს, ფიზიკურად არ არსებობს ჯერ. თუმცა კონკრეტული დასკვნები, რაც შეგვიძლია გამოვიტანოთ, არის რომ აღმოაჩინოთ, რომელი რეგიონი არის უფრო აქტიური, რომელი რეგიონი არის ინვესტორის უფრო მიმზიდველი, მეტად განვითარებული დღეს და რომელი არის მოკლებული მშენებლობას. კონკრეტულად კვლევიდან ჩანს, რომ ვაკე და საბურთალო არის ამჟამად ინვესტორებთათვის და დეველოპერებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე საინტერესო, სადაც ძირითადი ნაწილი ნახევარზე მეტი ამ წელების არის თავმოყრილი ამ ორ კონკრეტულ რეგიონში.
რაც შეეხება სხვა უბნებს, იქ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი დეტალი მინდა ასევე ვახსენო, რომ ეს კვლევა არ მოიცავს ყველა შენებლობას, ეს კვლევა არის ორიენტირებული სტაციონარულ ეგრეთ წოდებულ კოშკურ ამწეებზე, რომელიც საუბარია დიდ მასშტაბურ შენებლობებზე, აქ შედის მცირე ტიპის შენებლობები, სადაც მობილური ამწეები გამოიყენება, უბრალოდ ფიზიკურად თული იქნებოდა ძალიან, რომ ყველა ქუჩა დავითვალ და დაგვიარა და დაგვითავა ყველა. შესაბამისად, თქვენი სტატისტიკაც მოიცავს აი ამ დიდ მშენებლობებს, მრავალფუნქციურ, საცხოვრებელს, კომერციულს. და პლუს ერთ-ერთი შედეგი კვლევიდან რაც შეგვიძლია გამოვყოთ არის ის, რომ კონკრეტულად რა ტიპის შენებლობები არის დღეს პოპულარული. ფაქტი არის, რომ მულტიფუნქციური შენებლობები არის ყველაზე აქტიური. მულტიფუნქციური შედის ისეთი ტიპის შენებლობები, სადაც გაერთიანებული არის ან საცხოვრებელი, სასტუმრო, კომერციული ფართი, საოფისე ფართები და მათი ნებისმიერ ტიპის ერთობლიობა. კონკრეტულად რომელსაც ასევე მულტიფუნქციურს მოსდევს უკვე საცხოვრებელი სახლის მშენებლობები, რომელიც ასევე აქტიურად მიმდინარეობს, დაახლოებით 33% ამწეების არის გამოყენებული კონკრეტულად საცხოვრებელი სახლის მშენებლობებში. როდესაც გავეცანი თქვენ კვლევას, გიგა, იქ მოცემული სტატისტიკა აჩვენებს, რომ საბურთალოს, ასე ვთქვათ, უბანი არის ერთ-ერთი წამყვანი თავისი აქტიური მშენებლობებით და ეს პრინციპში ეს მონაცემები პირდაპირ კავშირშია იგივე სხვა ტიპის კვლევებთან, რომელიც ძირითადად გაყიდვების ტრანზაქციებს აჩვენებს და ვთქვათ აქტიურობას კომერციული მიმართულებით. ანუ პირდაპირ კორელაციაშია ეს ორი მონაცემი ერთმანეთთან. შეიძლება ითქვას, რომ ეგრე კონკრეტულად არ დაგვიკავშირებია და ჯერ მაგის კვლევა არ გავუკეთებთ, თუმცა ერთ-ერთი კაი იდეა არის, რომ ვთქვათ შევადაროთ შენებლობის ტრენდი რამდენად საინტერესო იქნებოდა. კორელაციაში არის იგივე გაყიდვებთან დაკავშირებით. ანუ ყველაზე აქტიური არის საბურთალო, შემდეგ შემდეგი ასე ვთქვათ, ვაკე. და ყველაზე ნაკლებად აქტიური არის კრწანისი, რომელსაც ალბათ თავისი რეგიონიდან გამომდინარე ან იქა კრწანისში არსებული დაბალ სართულიანი მშენებლობიდან გამომდინარე, ისევე როგორც მთაწმინდაზე, უბრალოდ არ არის დაფიქსირებული მაღალ კოშკურა ამწეები. თორემ გაიაროთ, ნახოთ, რომ რამდენიმე მშენებლობა იქაც მიმდინარეობს, თუმცა შეიძლება იყოს დაბალ სართულიანი მშენებლობა. გიგა, თქვენ რამდენად მოახდინეთ იდენტიფიცირება იმის თუ რამდენია შეჩერებული მშენებლობა? ანუ შეიძლება ობიექტი ზე იყოს ამწე, მაგრამ მშენებლობა იყოს შეჩერებული. აი ამის ასე ვთქვათ იდენტიფიცირება და სტატისტიკა თუ ხო? კი, იმიტომ რომ როდესაც დავდიოდით და ფიზიკურად ვითვლიდით ამწეებს, იქ ყურადღებასაც ვაქცევდით, რამდენად აქტიურად არის, რამდენად მშენებლობა მიმდინარეობს. ან თუნდაც ადგილ მუშებიც ხდებოდნენ ხალხი ინტერვიუიდან გამომდინარე, ან გვეუბნებოდნენ, რომ შეჩერებული არის, ან დასრულების ფაზაზე არის, ან უბრალოდ მიმდინარეობს მშენებლობა. არ შედის, როგორც აქამდე აღვნიშნე, ის გაჩერებული მშენებლობები, სადაც საერთოდ ამწე არ იყო იდენტიფიცირებული. გასაგებია. რა შეეხება სხვა საქართველოს სხვა რეგიონებს, რა გეგმები გაქვთ, გეგმავთ თუ არა სხვა აქტიური ქალაქების მშენებლობის თვალსაზრისით აქტიური ქალაქების მოცვას და როდის უნდა ველოდოთ შემდგომ ანგარიშს, კვლევის ანგარიშს? ალბათ სხვა ქალაქებზე დამოკიდებული არის მოთხოვნაზე, რამდენად მოთხოვნად იქნება ეს პროდუქტი, თუმცა ვარიანტი არის, რა თქმა უნდა, რომ გადავინაცვლოთ იგივე ბათუმზეც, ან ქუთაისზეც, ან ნებისმიერ სხვა ქალაქზე, სადაც მშენებლობა აქტიურად მიმდინარეობს. შეეხება შემდეგი გამოცემა ზოგადად წელიწადში ორჯერ გეკმავთ რომ გამოვუშვათ, ეს იქნება წლის შუაში და წლის ბოლოს. მართალია ამ წელს დავიწყეთ პირველი კვარტლიდან, თუმცა დავაბალანსებთ, ან მეორე კვარტლის ბოლოს გამოვუშვებთ შემდეგ გამოცემას, ან პირდაპირ წლის ბოლოს. 2017-დან უკვე წელიწადში ორჯერ იქნება. როდესაც გავეცანი ამ კვლევას, პირველი კითხვა რაც გამიჩნდა იყო ის თუ ვისი ინიციირებით მოხდა ამ კვლევის, ასე ვთქვათ, შექმნა და დაკვეთა. ეს იყო თქვენი კომპანიის კერძო ინიციატივა თუ თქვენ თანამშრომლობთ და გაქვთ კოლაბორაცია სხვადასხვა, ვთქვათ, იგივე სახელმწიფო უწყებებთან ან კერძო სექტორთან, ანუ საიდან წამოვიდა ეს იდეა? ინდექსთან დაკავშირებით თანამშრომლობით ჯერ ამ ეტაპზე არავისთან არ თანამშრომლობთ, ინიციატივა იყო ჩვენი კომპანიისგან. ჩვენ ვაკეთებთ ძირითადად უძრავი ქონება, როგორც აღვნიშნე, ერთ-ერთი სტრატეგიული სექტორი არის და ვცდილობთ, რომ უფრო წავახალისოთ მისი განვითარებაც, ავამაღლოთ ცნობადობაც და იგივე ინვესტორებიც მოვიზიდოთ. ამასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი კონფერენცია ჩაატარეს ჩვენმა სხვადასხვა ოფისებმა და პარტნიორებმა უცხოურ ქვეყნებში.
რათა მოეძებდეთ ინვესტორები უკრაინულ, ყაზახურ და რუსულ ბაზრებზე. შესაბამისად, ეხლა უკვე საშუალება გვაქვს, რომ საქართველოს გავიტანოთ საერთაშორისო ასპარეზზე და ვაჩვენოთ იქ უკვე კონკრეტული პროდუქტი წარუდგინოთ, სადაც ინვესტორს საშუალება ექნება, რომ მინიმუმ დაინტერესდეს საქართველოთი. საერთაშორისო ინვესტორებისთვის ესეთი ანგარიში არის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, დასაყრდენი იმისთვის, რომ მიიღოს გადაწყვეტილება, გაუჩნდეს ინტერესი. იქნება, რომ ინტერესი გაუჩნდეს, გამომდინარე იქიდან, რომ ეს არ არის ქართული პროდუქტი, იმიტომ რომ ეს არის ამ წევის ინდექსი გამოიყენება საერთაშორისო ძალიან ბევრ განვითარებულ ქვეყანაში, ისეთი როგორც არის ავსტრალია, ინგლისი, ამერიკის შეერთებული შტატები და საკმაოდ ესეთი ფართო გეოგრაფია აქვს რეპორტის გამოყენება. შეგვეძლება უკვე რომ წარუდგინოთ კონკრეტული კვლევა, ამ კვლევას შეიძლება დროთა განმავლობაში დაემატოს უფრო სხვა ტიპის პროდუქტები, რაც უფრო მიმზიდველს გახდის კონკრეტულად საქართველოს და საქართველოში ინვესტიციის ჩატარებას. ძალიან კარგი. გიორგი, კიდევ ერთი შეკითხვა სიმჭიდროვესთან კავშირში, ანუ თქვენ რეპორტში ესეც მოხსენიებულია, გაქვთ მშენებლობები, აქტიური მშენებლობები მოსახლეობის სიმჭიდროვესთან კავშირში. რა ძირითადი, ასე ვთქვათ, მიგნებები გაქვთ ამ მიმართულებით? მიგნება იმდენად სიახლე ალბათ არ იქნება, იმიტომ რომ ზოგადად თბილისის მაცხოვრებელმა იცის, სად არის უფრო მჭიდროდ დასახლებული, ურბანიანი უფრო მჭიდროდ დასახლებული, თუმცა უცხოელებისთვის რა თქმა უნდა ეს საინტერესო შეიძლება იყოს. ყველაზე მჭიდროდ დასახლებული რეგიონი ამჟამად არის მთაწმინდა, თუმცა ერთი მომენტი მინდა გამოვყო თვითონ მეთოდოლოგიური კუთხით. ჩვენ როდესაც ვითვლით მოსახლეობის სიმჭიდროვეს, ეს დამოკიდებულია მოსახლეობის რაოდენობასა და რეგიონის ფართზე. ეს რუკა მგონი გვიჩვენებს ხო სიმჭიდროვის? კი, ეს ზუსტად ხავს, თუმცა აქაც იმას დავამატებ, რომ თვითონ რუკები და ფართობები რაც არის რეგიონების მოცემული, ეს არ არის მისი სრული მოცულობა, იმიტომ რომ ჩვენ ყველა რეგიონი დავაკორექტირეთ ისეთ ნაწილებზეც, რომელიც არ იყო დასახლებული. ან რომლის მოსახლეობას თუნდაც 10,000-ზე ნაკლები იყო. მაგალითად, მთაწმინდის შემთხვევაში ოფიციალურ რუკაზე შედის ეს ნაწილიც, თუმცა ჩვენ მიზნებისთვის მოვაშორეთ, იმიტომ რომ არარელევანტური იყო ამ ინფორმაციის შეყვანა. თუმცა ყველა რეგიონზე რომ დავუმატოთ თავისი ამოღებული ნაწილები, მე ვფიქრობ, რომ შედეგები დიდად არ შეიცვლება, ანუ ფარდობითობის კუთხით იგივე დარჩება, თუმცა შეიძლება ციფრები შეიცვალოს. ამ შედეგებიდან გამომდინარე, მთაწმინდა არის ყველაზე მჭიდროდ დასახლებული რეგიონი, ხოლო საბურთალო დიდუბეც ასევე, რა თქმა უნდა, და ხოლო საბურთალო არის, მე მგონი ყველაზე ნაკლებ მჭიდროდ დასახლებული რეგიონი, თუ სწორედ მახსოვს. ძალიან საინტერესოა ეს, ასე ვთქვათ, აღმოჩენები. ვფიქრობ, რომ სექტორისთვის მნიშვნელოვანი საქმე კეთდება და ეს კვლევა ანგარიშგასაწევი იქნება, ასე ვთქვათ, და დასაყრდენი ბევრი ინვესტორისთვის, სექტორის წარმომადგენლისთვის. წარმატებას გისურვებთ, გიორგი, და მრავალ საინტერესო პროექტს უძრავი ქონების სექტორის მიმართულებით. საქმიანი დილის წამყვანებს გიორგი სანას კი მადლობას ვუხდი, რომ საშუალებას გვაძლევთ ეს თემები გავშალოთ და მაყურებელს წარუდგინოთ სექტორის განვითარების პერსპექტივები. და ეს არის ბოლო დასაწყისი. მადლობა ლიგა ქარდავას თავისი რუბრიკის ტრადიციულად საინტერესოდ გამწვევლისთვის. მადლობა KPMG-ს ესეთი კვლევისთვის და მის ავტორს გიორგი ჩემიას, რომელმაც ექსკლუზიურად ეს ყველაფერი ჩვენს პირდაპირ ეთერში წარადგინა ლიგა ქარდავას დეველოპერულ სატელევიზიო რუბრიკაში, რომელსაც წარმოგიდგენთ ჩვენ სპონსორთან, დეველოპერულ კომპანია აქსისთან ერთად. უბრალოდ აქსისის ერთ-ერთ კონკრეტულ პროექტთან, ანუ ამ შემთხვევაში საუბარია აქსის თაუერსთან ერთად. კარგი, ჩვენ უნდა გავიდეთ, მე მგონი ახლა შემდეგ ბლოგზე. საქართველოს განში ვერ ვეტევით. ზოგადად ისე განში ჩატევის პრობლემაც პერიოდულად გვაქვს. ვაგრძელებთ სოფლიოში ყველაზე ძვირად ღირებული სტარტაპების თემას. მასზე დიდი მოთხოვნა იყო მთელი ამ ხნის განმავლობაში, მათ შორის სოციალურ ქსელში. ცხადი ამ თემას ვაგრძელებთ ანაგვალიასთან ერთად, სწორედ მას გულისხმობდი მოთხოვნაში, რომელიც ამჟამად ლოს-ანჯელესში იმყოფება, რომლის დასტურსაც მე ახლა უკვე პირდაპირ ეთერში მივიღებ. ანა, დილა მშვიდობის და LA-ში ხარ? ეს სიმართლეა? მე ვიცი, რომ სან-ფრანცისკოში ხარ. აქაც მე ვარ. მე ლოს-ანჯელესში ვიმყოფებოდი ბოლო 1 კვირის მანძილზე, ამჟამად ვიმყოფები სან-ფრანცისკოში. ძალიან კარგი.
მაშინ მოდი ესეთი რამ გავაკეთოთ, როგორ წარმოგიდგენია შენ და შესაბამისად ანონსი გქონდა ჩვენ ამ თემასთან დაკავშირებით, მაგრამ შემდგომ გადავდეთ სხვადასხვა მიზეზების გამო, შენ დაანონსე თუ არ ვწდები, შემახსენე პალო ალტოს კლაუდერა და თუ შეიძლება გაგვაცანი ეს კომპანია, თუ რა თქმა უნდა მე სწორად თქვი წინა ანონსი, რომელიც გამოგჩა ტექნიკური პრობლემების გამო. უბრალოდ ანონსი არ გამოგჩა, შენი ჩართვა გამოგჩა. გიორგი ყოველთვის მართალი ხარ, შენ დიდი სიამოვნებით გაგაგებს დღეს პალო ალტოს კლაუდერას. მივესალმები ტელემაყურებელს და რადიომსმენელებს. იმედია შენ მათ შეხვედრებს ამერიკაში კარგად ჩაიარა, სამწუხაროდ ჩვენ ერთმანეთს ვერ შევხვდით, მაგრამ მე ვადევნები სოციალური მედიით შენ აგვედასწავლებ. დღევანდელი ჩართვის თემასაც შეეხება, არის კლაუდერა, რომელიც 2008 წელს დაარსდა და 7 ფინანსირების რაოდენობის შემდეგ, რომელმაც ჯამურად 650 მილიონი დოლარი მოედიდა, კლაუდერა 4.1 მილიარდ დოლარად არის შეფასებული. კლაუდერას თანადამაარსებლები სილიკონ ველიში ყველაზე გამჭრიახი ტექნოლოგიური გენიოსები არიან. რომელთაშორისაცაა არც მეტი არც ნაკლები Google-ის კრისტოფ ბიკილა, Yahoo-ს ამრ ალადირა, Oracle-ის მაიკლ სენი, Facebook-ის მუჰამედ ბახი და Hadoop-ის დად ქასი. სწორედ Hadoop-თან არის საკავშირებული კლაუდერას წარმატებაც, რომელიც უფასო კომპიუტერული პროგრამაა, რომელიც საშუალებას აძლევს კლაუდერას კაპიტალიზაცია გააკეთოს ტრანზაქციებზე, სენსორულ ინფორმაციაზე და სხვა მონაცემებზე, რომელსაც ქსელური მოწყობილობები აწარმოებენ. Hadoop-ი 2000-იან წლებში Yahoo-ში შეიქმნა და ჩამოყალიბდა როგორც პროგრამირების ენა, რომელსაც იყენებენ ბიზნესები, რომ ინტერპრენიორებმა გააკეთონ ამ ინფორმაციის მათ ხელში. დილამშვიდობის ანა, კიდევ ერთი ნაწილი, რაც მინდა რომელიც ჩვენ საუბრისას გავაგრძელო, big data, რომელიც დიდი მონაცემების ბაზა არის და დამუშავებისთვის აუცილებელია სერიოზული პროგრამირების და უზრუნველყოფა ამ ნაწილში. ხშირად გვიხსენებია, მათ შორის ჩვენს ეთერებში, ჩვენ ჩართვების დროს, რით არის ამ შემთხვევაში კლაუდერა გამორჩეული და განსაკუთრებული. სწორი ნემარკა რაც შეეხება კლაუდერას ბაზარი არის თანამედროვე პლატფორმა, რომელიც შექმნილია კომპიუტერული ცოდნის და რთული ანალიტიკისთვის. კლაუდერას თანადამაარსებლების მთავარი მიზანი იყო, რომ კლაუდერას მეშვეობით Hadoop-ის არატექნოლოგიური ბიზნესებისთვის მიწოდება ერთგვარი მონაცემეობრივი დემოკრატიზაცია, თუ დავარქვით მას ამას. დღეს კლაუდერას 500 თანამშრომელი ყავს და მნიშვნელოვანი კლიენტების შიაში არის Monsanto, რომელიც იყენებს კლაუდერას კომპიუტერულ პროგრამებს, რომ გამოიმუშაოს და შეისწავლოს მონაცემები მცენარეების გენების შესახებ და Western Union-ი, რომელიც კლაუდერას გამოყენებით სწავლობს კლიენტების ტრანზაქციებს. Monsanto შეიძლება ნაკლებად ნაცნობი კომპანია ტელემაყურებლებისთვის, მაგრამ Western Union-ი საერთაშორისო ბრენდია. კლაუდია ძალიან კონკურენტულ ენიან სიმართლეს, ამიტომ მას უნდა მოეფიქრა ისეთი ბიზნეს მოდელი, რომელიც შეძლებდა დადებითი ლიკვიდური მოძრაობის გამომუშავებას რეალურად უფასო პროდუქტით, რომელიც მანამდე ვახსენე როგორც Hadoop. კლაუდერა სთავაზობს კომპანიებს დამატებით პროგრამებს, რომლებიც თავსებადია Hadoop-თან ერთად და გაუმჯობესებულ მონაცემულ უზრუნველყოფას პრემიუმ კლიენტებისთვის. უფასო პროდუქტით დადებითი cash flow ალბათ ძალიან რთული მისია. დიახ, Hadoop-ის ფულის გაკეთება ნამდვილად არ არის ადვილი. 7 წლის შემდეგ რაც კლაუდერა დაარსდა, მისი მენეჯმენტი ამბობს, რომ ბაზარი ჯერ კიდევ საწყის სტადიაშია. ზოგი ინვესტორი ან პოტენციური ინვესტორი აკრიტიკებს Hadoop-ს და ამბობს, რომ პროდუქტს აკლია კომპანიის მნიშვნელოვანი ფუნქციები, როგორებიცაა დაცვის სისტემა და Hadoop-ის პროცესების უმრავლესობა ჯერ ექსპერიმენტებია და პროდუქტები. Silicon Valley-ში ვისწავლე, რომ ადამიანურ რესურსს გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს კომპანიის წარმატებაში, ფინანსების წყაროების მოზიდვაში და ზოგადად საჯარო აღიარებაში. კლაუდერას უამრავი წარმატებული და ინდუსტრიაში მნიშვნელოვანი ექსპერტი რესურსი ყავს კომპანიაში. არაფერს ვამბობ მხოლოდ იმ თანადამაარსებლებზე და მათ სამბერტავრებებზე, რომელიც აქამდე ვახსენე. ამიტომ მე ოპტიმისტურად ვარ განწყობილი კლაუდერას მიმართ. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დაბრკოლება, რაც კლაუდერას აქვს არის ის, რომ უფრო პატარა კომპანიები და სტარტაპები ცდილობენ Hadoop-ის ჩანაცვლებას, რასაც კლაუდერა მათი შესწირვის ასრულებს. ამ მთავარი წყარო არის $750 მილიონი ინვესტიცია
ჰადუფში, ქალდერაში, რომელიც ინტელმა განახორციელა როგორც სტრატეგიული სტულა ქალდერის პოზიციონირებისთვის. მადლობა ანას, მართლა საინტერესო ჩართვისთვის, ჩვენ რაღაცა გარკვეულ მოდიფიკაციასაც გვექნებთ მისი ამ ჩართვების, რომელზეც სულ რამდენიმე ხანში მოახლოეს მომავალში მოგიყვებით. მანამდე ცხადია გავაგრძელებთ მის ლაივებს შეერთებული შტატებიდან, იქნება ეს ლოს-ანჯელესი, იქნება ეს სან-ფრანცისკო, იგი საკმაოდ აქტიურია და მე ვხარობ ამ აქტივობით და მაინც ამ აქტივობის კვალობაზე ვარ დაგვიანონსებდი რა იქნება შენი შემდეგი ჩართვის თემა, ანუ ისაუბრებ თუ არა რომელიმე $1 ბილიონიან სტარტაპზე ვთქვათ. მინდა გამოვეხმაურო იმ თემას, რომ ჩვენ აუცილებლად შევსწრით ინფორმაციას, რომელიც აქამდე ვერ ხდებოდა საქმიანობაში და მინდა ის ასევე დავაანონსო, რომ მე დავამთავრე ჩემი ინტერნშიპი dreamfunding.com-ში და ამ კვირის ბოლოს ბრუნდები ბოსტონში, რომ დავამთავრო უნივერსიტეტი. ანუ შემდეგი ჩართვა იქნება უკვე ბოსტონიდან და არა სან-ფრანცისკოდან და მისი თემა იქნება SOFI, რომელიც არის social finance და ზუსტად ასე იშიფრება. ის სულ რაღაცა ექვსი წინ დაარსდა და შეფასებების მიხედვით $4 მილიარდი იყო. ჩემთვის social science ძალიან საინტერესო კომპანიაა და მოუწევადველი შემდეგ ხუთშაბათს რომ ტელემაყურებელს და რადიომცემლებს ის გავაცნო უკვე ბოსტონიდან ჩემი დიპლომით. მოკლედ გვაგესეთი ამბავი, რომ ვედაანა კი ავწდით ჩემი ძალიან ხანმოკლე ვიზიტის გამო შეერთებულ შტატებში, ისიც შედარებით მოშორებით იყო, მაგრამ არწმუნებული ვარ უახლოეს მომავალში ამას საქართველოში ან შეერთებულ შტატებში მოვახერხებთ და მანამდე აუცილებლად შემოგთავაზებთ ჩვენი გუნდის მიერ მოდიფიცირებულ მის ჩართვებს და გარკვეულწილად შეცვლილ ნარატივსაც ანაგვალიასგან დაველოდოთ მას, ის აუცილებლად იქნება ჩვენთან ერთად ზუსტად ერთ კვირაში, თუმცა დღეს მისი ხილვის ბედნიერება კვლავ გექნებათ ცხადია ქალების ნარატივში. მადლობა ანაგვალიას. ჩვენ ახლა უნდა გავიდეთ შედარებით ძელვადიან ამინდის პროგნოზზე და ვნახოთ კიდევ რა მოხდა მნიშვნელოვანი 27 აპრილს და აი ამ პაუზის შემდეგ დაგიბრუნდებით. 1908 წლის 27 აპრილს ფიგურული სრიალი პირველად ოფიციალურად შეიტანეს ოლიმპიური თამაშების პროგრამაში. ამ წელს სპორტული ღონისძიებები ქალაქ ლონდონში იმართებოდა. 1924 წლიდან კი სპორტის ეს სახეობა ოლიმპიური თამაშების პროგრამის მუდმივი სიის წევრი გახდა. ფიგურული სრიალი როგორც სპორტის ცალკეული სახეობა ჯერ კიდევ მე-19 საუკუნის 60-იან წლებში გამოიკვეთა. პირველ შეჯიბრებებში, რომელიც 1892 წელს ვენაში გაიმართა, მხოლოდ მამაკაცები მონაწილეობდნენ. 10 წლის შემდეგ კი ყინულზე უკვე ქალებიც გამოჩნდნენ, ხოლო 1894 წელს წყვილების ფიგურულ სრიალს ჩაეყარა საფუძველი. 27 აპრილი პამპერსის დაბადების დღედ ითვლება. სწორედ ამ დღეს 1965 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში გაიცა პატენტი ერთჯერად საფენებზე სავაჭრო ნიშნის ქვეშ პამპერსი. მისი შემქმნელი გახლდათ ამერიკელი ქიმიკოსი და ტექნოლოგი და ასევე სამი მცირეწლოვანი შვილიშვილის ბაბუა ვიქტორ მილზი. სწორედ შვილიშვილებზე დაკვირვებამ და მათი საფენების რიცხვასთან დაკავშირებულმა უხერხულმა სირთულებმა მისცემით კი შეექმნა პამპერსი. 1978 წლის 27 აპრილს ავღანეთში დაიწყო სამხედრო გადატრიალება. ქვეყანაში მიმდინარე მოვლენები რევოლუციაში გადაიზარდა. პრეზიდენტი მუჰამედ დაუდი საკუთარი ოჯახის წევრებთან ერთად ჩამოახრჩვეს. ხელისუფლებაში მოვიდა ავღანეთის სახალხო დემოკრატიული კომუნისტური პარტია. 1978 წლის აპრილის რევოლუციის შემდეგ ავღანეთი გამოცხადდა დემოკრატიულ რესპუბლიკად. სახელმწიფოს მეთაური გახდა ნურ მუჰამედ თარაკი, ხოლო რევოლუციური საბჭოს თავმჯდომარე ჰაფიზულა ამინი.
რეკლამის შემდეგ დავბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში მხიარული მაიკებით, მაისურებით. დაზუსტებით რომ თქვათ, არაფერი გამოგვიცვლია, ბიზნესზე უნდა ვისაუბროთ, მაისურების ბიზნესზე, რომელიც 4 წლის წინ დაარსებულ სახელოსნოში იქმნება. ყველა მაისური თანაც ხელით არის შექმნილი, თუ დაგაინტერესებთ, შემიძლია მხოლოდ ის გითხრათ, რომ ყიდვისთვის ონლაინ რესურსის გამოყენება შესაძლებელი, სხვაგან მაღაზიაში ვერ შეხვდებით. იდეა ორიგინალურად გამოყენებული შანსი და სტავროგინარიუმის შესახებ უკვე მისი დაფუძნებლისგან მიღებული ინფორმაცია. ეს ჩვენი დღევანდელი დღის წესრიგის უკვე შემდეგი სტუმრის ამბებია. სოფო სტავროგინა სახელოსნო სტავროგინარიუმის დამფუძნებელი სტუმრობს საქმიანი დილაში. დილა მშვიდობის, მადლობა იმისთვის რომ ხართ ჩვენთან ერთად. 4 წლის წინ გაჩნდა იდეა და 4 წლის განმავლობაში მხოლოდ Facebook-ით არის შესაძლებელი შეეძინა და ყველა შემთხვევაში ხელით კეთდება ეს მაისურები. საერთოდ გაჩნდა იდეა საერთოდ და რა იყო ამის ძირითადი მიზეზი? 4 წლის წინ სისტემატურად ვკითხულობდი კაფკას და მას გადავწყვეტე რომ ერთხელ კაფკა მიმეხატა მაისურზე და შემდეგ მეგობრებისგან წამოვიდა იდეა რომ ანუ კარგად გამომივიდა და რატომ არ გინდა რომ სახის პირობებში გააკეთე პირველად იყო handmade ეგრეთ წოდებული სახლში კუსტარულად დამზადებული მაისური და იქიდან გამომდინარე რომ პროფესიით ხატვარი არ ვარ სინამდვილეში ძალიან ისეთი იყო რა ქვია ფილოსოფია დავამთავრე ჯავახიშვილში, შემდეგ კინომსახიობობა ილიაუნიში და მე მხატვრობაში გადავსახლდი. პირველი დაინტერესება მეგობრებისაგან მოდიოდა, როგორც მივხვდი. დაახლოებით რამდენი მაისურის გაკეთება დაგჭირდა იმისათვის, რომ მივხვდარიყო, რომ ეს შეიძლება საქმედ აქცია და არა მხოლოდ მეგობრების ინტერესის დაკმაყოფილება. პირველად გართობის მიზნით მე და ჩემი მეგობარი რაღაც შევედით გრაფიკის წრეზე და ნუ გადაწყვეტეთ, რომ უბრალოდ გრაფიკაში გვეცად რაღაც შემდეგ უბრალოდ რადგან უბრალოდ ორივე უმშევრები ვიყავით და სამსახურს ვერ პოულობდით მოწემული დროისთვის გადაწყვეტეთ რომ რაღაც ჩვენით გაგვეკეთებინა და ნუ შევთავაზა რომ მეთქი ესე რაღაც გავაკეთეთ თქვენს მაისური თქვა და მათი უბრალოდ ცადოთ ნუ დამთანხმდა ნუ ცოტა ხანი იყო ჩემთან ერთად ჩემი მეგობარი მე რაღაც პრობლემების გამო მოუწია წასვლა და დავრჩი მარტო მაგრამ ნუ არ შევეშვი გავაგრძელე და სამსახურად და საკუთარ ბიზნესად აქციე გადაცემა ჰობიც გამოდიოდა და თან საქმეც რომელიც აგრეთვე არის შემოსავლის წყარო. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ პირადი ინტერესისათვის დაწყებული ბიზნესი საწყისი კაპიტალის ნაწილში პრინციპში განსაკუთრებულ მოთხოვნებს არ ითვალისწინებდა. ან როგორ აიწყო, როგორც ბიზნესი, როგორ გადაწყვიტე, რომ შემდეგ უკვე Facebook-ი ვახსენე, მისი შექმნა Facebook-ს არის საშუალება. ზოგადად მსგავსი ბიზნესისთვის არის იდეალური საშუალება, რომ ანუ ხალხამდე მიიტანო საკუთარი შემოქმედება. ხო, ნაკლები დანახარჯეთ, ხალხამდე მიიტანო შენი შემოქმედება. ნუ შემოქმედება ცოტა ისე ჟღერს შეიძლება ვიღაცა მას უყურებს ისე რომ ამაში რა არის ესეთი ხელოვნების მსგავსი, მაგრამ რა თქმა უნდა ამას სჭირდება ძალიან დიდი დრო, იდეების მოფიქრება, დამუშავება, მერე ვიზუალზე მუშაობა და მერე ხალხამდე მიტანას თავისი დრო აქვს და სპეციფიკა რა თქმა უნდა და საერთოდ ნახატის დატანის შესაძლებლობა ბევრი სხვა საშუალებით არის შესაძლებელი და მინდა აქვე მაყურებელს ვთქვა რომ საქმიანი დილაში ჩვენი სტუმრის შერჩევისას სოფიას მოწვევა არ ყოფილა იმით განპირობებული რომ მან ახალი გამოიგონა უბრალოდ ის კონტენტი რომელიც შეიქმნა პრინციპში ამ მაისურებზე იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და გადამწყვეტი ფაქტორი და შენ ახსენე შემოქმედებითი ნაწილი რომელიც მას თან ახლავს აი რა პრინციპით ირჩევა წარწერები იმიტომ რომ ძალიან ბევრმა მიიქცია ყურადღება და განსაკუთრებით აქტუალური და პოპულარული გახდა. აბსოლუტურად შემთხვევით მოხდა წარწერების თემაც, აი რაღაც უბრალოდ შემთხვევით დავაწერე სიტყვა მერე მაისურს ძალიან შემთხვევით. და მე ვთქვი რომ რატომ არა ის რაც გვაქვს ქართულად ძალიან სასაცილო ფრაზები მაგალითად ამოდი ჭამე და ჩატი რომელიც არის 90-იანის ბავშვობის რაღაც მთელი მეთქი რატომ არ გადავთარგმნო? ყოველდღიურობა იქცა მარკეტინგად. ყოველდღიურობა იქცა მარკეტინგად, თან პლუს ხალხისგან იმდენად დადებითი რეაქციები მოდის ამ ილუსტრაციებზეც თუნდაც და სასაცილო ფრაზაზეც, რომელიც მაისურზე აღმოჩნდა ნამდვილად იქცა ყურადღება. სასაცილო და პირველ რიგში ძალიან მოსწონთ ეს სასაჩუქრად არის იდეალური, ალბათ მეც ძალიან გამეხარდებოდა ვერაც. ყველას იდეა შენით არის ამ შემთხვევაში შექმნილი თუ არის შეკვეთები, რომელიც კონკრეტულად რაღაცას გულისხმობს?
ყველა იდეა ძირითადად მეკუთვნის მე და მეგობრებიც თავისთავად ზოგად შეგადაშიგ ენთუზიაზმ ჩართულები არიან და დღეს ისევ ხელით და სახლში ხდება მაისურების დამზადება? სახელოსნო მაქვს და შესაბამით ხელით კი რა თქმა უნდა, იმიტომ რომ პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანი ის რომ პრინტთან შედარებით, აბსოლუტურად ძალიან გამძლე და ხარისხიანია ნახატი, გაცილებით დიდხანს ძლებს და არ შორდება და ეს ერთ-ერთი ძალიან დიდი პლუსია და უბრალოდ თან რაღაც ხელით შესრულებას თავისი ეს თავი პლუსი არის შეიძლება ითქვას. კი, იმიტომ რომ მე მიყვარს ზოგადად ხელით მუშაობა. მანქანას არ ვიდაცვლებ. კიდევ ერთი, თვითონ მაისურებს და ასაცმელს რა პრინციპით არჩევ და რომელზე უფრო მეტი მოთხოვნა არის, რა თქვა რანაირ არჩევანს აკეთებს უფრო მეტად შენი მომხმარებელი? ამ ეტაპისთვის ძალიან პოპულარული გახდა ფრაზები უბრალოდ, მაგრამ იქიდან გამომდინარე რომ ვიზუალები ეს იგივე ფრაზებით რამდენიმე მაისურს აკეთებ? კი, ბევრი შეკვეთა მოდის ეგეთი, რომ ერთი და იგივე ფრაზა. კონკრეტულად იმ ფრაზასთან დაკავშირებით სურთ მაისური შეეწინა მაგათ, რომელიც ნახეს სოციალურ ქსელში. ყოველთვის ესე ხდება. ის რაც არის გვერდზე განთავსებული არის ჩემი ბაზა და ამ ბაზის გარეთ რაღაც შეკვეთები არ ხდება. ეს ყველაფერი არის. არ გიფიქრია მაღაზიაზე, რომელიც იქნებოდა ლოკალური და სადაც იქნებოდა თქვა უშუალოდ მყიდველთან ურთიერთობის შესაძლებლობა? ან სახელოსნოში თუნდაც მსგავსი ფორმით კლიენტების თქვა ინტერესების მოსმენა? ცოტა ინტროვერტული ხასიათის და გამომირჩენია ხალხთან ნაკლები ურთიერთობა მქონდეს და ამიტომ მირჩენია რაღაც ონლაინ რეჟიმში ვიყო, ვიდრე ყოველდღურად ხალხთან მქონდეს კონტაქტი. დღეში რამდენი მაისურის დამზადებას ახერხებ? გაჩნია უბრალოდ როგორი მუშაობა არის, შეიძლება იყოს 5, 10, 15, 20. საინტერესოა. დაახლოებით რამდენი გამოდის ბრუნვა შესაბამისად სახელოსნოში, ანუ რამდენ მაისურს ყიდით თვის განმავლობაში, რა თანხაზე შეიძლება ესე სახლში დაწყებული ბიზნესი? თანხებზე ესე პირდაპირ ვერ ვილაპარაკებ, მაგრამ მაისურების ეს უფრო სეზონური ხასიათის არის, იმიტომ რომ ზამთარში ძირითადად ვზივარ და ვხატავ, ისე ჩემთვის ცალკე იდეებზე მუშაობ და ზაფხული უკვე რეალიზაციისთვის არის და შესაბამისად თვეში შეიძლება საუბარი იყოს სადღაც 200 ან 300 ცალზე. საინტერესო ამბავია, ნამდვილად და დარწმუნებულად კიდევ უფრო მეც დაინტერესებს, რაც შესაძლოა ვიღაცისთვის სიახლეც აღმოჩნდეს ასე ხელით შესრულებული ნახატები. თვითონ მასალის შერჩევა რა პრინციპით ხდება? ამ პერიოდის განმავლობაში 4 წლის განმავლობაში არ შეგიცულია ამ შემთხვევაში მასალა, რომელზეც არა, თავიდანვე უბრალოდ როცა დავიწყე, გადაწყვეტე, რომ ეს უნდა ყოფილიყო ძალიან ხარისხიანი და კლიენტი, მომხმარებელი არ უნდა ყოფილიყო, უკმაყოფილო, მაქსიმალურად ვცდილობ ამას. პირველ რიგში მასალა უნდა იყოს აუცილებლად ბამბის, იმიტომ რომ აკრილის საღებავი, რომელიც ბამბაზე გადადის, ჩდება ყველაზე კარგად. ანუ შესაბამისად უბრალოდ ხარისხის გაყალბების საშუალებაც კი არ გაქვს, იმიტომ რომ ეს ერთმანეთთან ყველაზე კარგად ეს ორი რაღაც მიდის. აუცილებლად შენი მაისური უნდა იყოს გამოყენებული და შესაძლოა თქვაც დამკვეთვა მოვიტანოს სახელოსნოში, რომელზეც უნდა რომ ნახატი გააკეთოს. დიდი რაოდენობით მაისურების რომ მოდის, შეუძლია რა თქმა უნდა მომხმარებელს მოტანა, მაგრამ ძირითადად მაინც სახელოსნოს მაისურები. შენი გამორჩეული მაისური და წარწერა რომელია? ესე ვერ ვიტყვი, ძალიან ისეთი ალბათ Come on baby light my fire. ეტრად თუნდაც ეს. მე წარმატებას გისურვებ დარწმუნებული რომ კიდევ არაერთი იდეა იქნება განხორციელებული და ბევრი საინტერესო ამ შემთხვევაში სტუმარი და კლიენტი ეყოლება შენ სახელოსნოს სოფია სტავროგინა სახელოსნოს სტავროგინარიუმის დამფუძნებელს მასპინძლობდი წარმატებას ვისურვებ მათ და კიდევ უფრო მეტი საინტერესო არჩევანისთვის ჩვენს მაყურებელს მის სოციალური ქსელების დახმარებით თუნდაც იმ შემოთავაზებების გაცნობას რომელიც მას აქვს ამ შემთხვევაში წარმოქმნილი ამ დროისათვის დარწმუნებული კიდევ უფრო მრავალფეროვანი იქნება ძალიან მალე. დასვენების და მოგზაურობის წინასწარ დაგეგმვის მსურველებისათვის, მათ შორის მაისურების გამოყენებასაც თუ აპირებთ, თბილისის ტურისტულ გამოფენას მასპინძლობს, რომელიც 2 დღის განმავლობაში გაგრძელდება და დაინტერესებული პირებისათვის სპეციალური ფასდაკლების პაკეტებიც იქნება შეთავაზებული. ტურისტული კომპანიები მომხმარებლებს ბაზარზე არსებულ სიახლეებს გააცნობენ, საგამოფენო ცენტრ ექსპო ჯორჯიიდან კი მარიამ ადამია გაგვაცნობს რა ხდება იქ და დეტალებზე სწორედ მისგან გავიგებთ მეტ ინფორმაციას. ეს სწორედ ის დაპირებული სიურპრიზია, რომელთაც
მარიამი დღეს განსაკუთრებით ცდილობს, რომ ბევრი ფუნქცია შეითავსოს და საკუთარი мотиваცია ჩვენთან ერთად დაამაღლოს. მარიამ, კიდევ ერთხელ დილა მშვიდობის, რა ხდება საგამოფენო დარბაზში? კიდევ ერთხელ დილა მშვიდობისა. ანა, ამჯერად ექსპო ჯორჯიიდან გიერთდებით, სადაც რიგით მე-19 საერთაშორისო ტურისტული გამოფენა იმართება, რომელსაც უკვე მე-13 ტურისტული ფასდაკლებების ფესტივალი ემთხვევა. აქ წარმოდგენილია კვალიფიციური კონსულტანტები, რომლებიც მომხმარებლებს დაეხმარებიან დასვენებისა და გართობის დაგეგმარებაში მით უფრო, რომ ზაფხული ახლოვდება და თემა უფრო და უფრო აქტუალური ხდება. აქ წარმოდგენილია სხვადასხვა სახის ტუროპერატორები, ტურისტული კომპანიები, ასევე სატრანსპორტო და სარესტორნო კომპანიები და სხვა ტურისტული ორგანიზაციები. გარდა გამოფენისა, 2 დღის განმავლობაში ექსპო ჯორჯიაში გაიმართება სხვა სახის გათამაშებები, გასართობი ღონისძიებები, რაც კიდევ ერთხელ გავუსამს ხაზს იმ ფაქტს, რომ საქართველო არის ტურისტული ქვეყანა. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ მიუხედავად რეგიონში თუ საერთაშორისო მასშტაბით არასტაბილური ეკონომიკური მდგომარეობისა, ტურისტული სექტორი ყველაზე სწრაფად მზარდი არის საქართველოში, რომელიც ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის 5.97%-ს შეადგენს. უფრო დეტალურად რა ხდება 2 დღის განმავლობაში ექსპო ჯორჯიაში და რა სახის გამოფენა ტარდება, ჩვენი სტუმრები ისაუბრებენ. ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში უნდა შემოგვიერთდეს უშუალოდ ექსპო ჯორჯიის PR მენეჯერი და ასევე დაცული ტერიტორიების სააგენტოს საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის ხელმძღვანელი დილა მშვიდობისა მეგობრებო, მადლობა რომ დილიდან ხართ ჩვენთან ერთად. ეკა პირველ რიგში თქვენთან გადმოვალ შეკითხვით, რამდენად მნიშვნელოვანია ეს ღონისძიება და თქვენ უკვე წლები ატარებთ ამას და რით განსხვავდება წინა წლებთან შედარებით წლევანდელი ტურიზმის საერთაშორისო გამოფენა გისმენთ. პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ, მივესალმებით თქვენს აუდიტორიას, თქვენს ტელემაყურებელს და ყველა იმ ადამიანს, რომელიც ახლა აქ ფუსფუსებს და ემზადება თავისუფლად შემიძლია იმ დღესასწაულის შესათავაზებლად აქ მოსული ადამიანებისთვის, მნახველებისთვის, რომელიც საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში იგეგმებოდა, მზადდებოდა, განსაკუთრებულად მიყვარს ხოლმე აი ეს ფორიაკი, მარიამ, ახლა რასაც თქვენ თავად ადევნებთ თვალყურს, იმიტომ რომ ერთია, როდესაც ეს ყველაფერი გაწერილია ფურცელზე, გაწერილია გეგმებზე, მოლაპარაკებების ნიადაგზე შენ უკვე იცი რა უნდა შესთავაზო შენს ნახოს და მომხმარებელს, მაგრამ როდესაც უკვე ესე თვალნათელი ხედავ როგორი ლამაზია, როგორი საქმიანია, როგორი საინტერესოა ეს გარემო, თავადაც კმაყოფილი ხარ. სხვათა შორის ჩვენ ახლა 11 საათს ევხსნით ამ გამოფენას და მე ერთგვარად 11 საათამდე ეს მცირე დრო უნდა გამოვიყენოს აიმისოთ, მერე უკვე საქმიან რეჟიმში გადავა ჩვენი ურთიერთობები, რომ ყველა ის სტენდი მე თვითონაც კარგად შევისწავლო, გარდა იმ თეორიული ნაწილისა, რაც მოგახსენეთ, რაც ეხება ამ გამოფენის მნიშვნელობას. თავისთავად ის, რომ მე-19 საერთაშორისო გამოფენაა, ნიშნავს, რომ ექსპო ჯორჯიას 19 წლიანი გამოცდილება აქვს ტურიზმის სფეროს მხარდაჭერის, პოპულარიზაციის, როგორც საგარეო ინვესტიციის, უცხოური ინვესტიციის მოზიდვის საქართველოში, ისე შესაბამისად ქართული კომპანიების უცხოეთის ბაზარზე გატანისა. თქვენ ახსენეთ, რომ აქ არის საერთაშორისო და ადგილობრივი ტურისტული კომპანიები, ავია და სატრანსპორტო კომპანიები, ტუროპერატორები, ადამიანებს საშუალება ექნებათ თავად დაგეგმონ ამ არაჩვეულებრივ კვალიფიციურ პერსონალთან ერთად მოგზაურობა საშუალებო იქნება თუ ნებისმიერი სხვა სახის. გარდა ამისა, ტურისტული ფასდაკლების ფესტივალი ახსენეთ თქვენ და 3 დღის განმავლობაში თითქმის ყველა კომპანია, რომელიც აქ სტენდის სახით არის წარმოდგენილი და არა მხოლოდ კერძო კომპანიები, ასევე რეგიონის წარმომადგენლები მომხმარებელს შესთავაზებენ ძალიან საინტერესო პროდუქტს. ეს იქნება გათამაშებების სახით, რა თქმა უნდა, სასაჩუქრე ფორმატით, ეს იქნება კონკრეტული ვიზიტების დაგეგმა, ეს იქნება თუნდაც იმ თვალსაჩინოს გაფართოება ჩვენსავე ქვეყანაში, რა ტურისტული პოტენციალი აქვს ამა თუ იმ რეგიონს. ამ თვალსაზრისით სხვათა შორის ძალიან საყურადღებოა საქართველოს დაცული ტერიტორიების ეროვნული სააგენტოს სტენდი. მე ხა ერთი სული მაქვს ნიკო როდის მომარგებს იმ ვირტუალურ სათვალეს და შემომთავაზებს რომელიმე აი ამ არაჩვეულებრივ გარემოში მოგზაურობა. დაცულ ტერიტორიებთან დაკავშირებით ბატონო ნიკო, თქვენ რომ ისაუბროთ, რა სახით არის წარმოდგენილი დაცული ტერიტორიების სააგენტო ღონისძიებაზე და თქვენ რამდენად სარგებლობთ ხოლმე მსგავსი ფორუმებით, როგორც მონაწილე? მინდა აღვნიშნო, რომ ესე იგი მხარს უჭერთ ამ გამოფენას და რაც თავია ამ გამოფენას როგორც აღინიშნა ქალბატონ ეკას მიერ წარმოდგენილია წვრილი მეწარმეებიც, ასე ვთქვათ, ადამიანები, რომლებიც ჩართულები არიან ბიზნესში, მაგალითად აი უკან ჩვენს უკან წარმოდგენილია ხალხური რეწვის ნამუშევრები. შესაბამისად, დაცული ტერიტორიების ერთ-ერთი მთავარი მიზანი ზუსტად ისაა, რომ რეგიონებში მოხდეს განვითარება იმ
ტერიტორიების გარშემო, რომელიც არის ჩვენი დაცული ტერიტორიები. რაც შეეხება დღევანდელ ჩვენს სტენდს, ჩვენი სტენდი იქნება ინტერაქტიული, მაქსიმალურად დამთავრებულ საშუალება ექნება ვირტუალური სათვალეების გამოყენებით, ვირტუალური რეალობის სათვალეების გამოყენებით დაათვალიეროს საქართველოს დაცული ტერიტორიები. დღეს იქნება 3 ესეთი ტერიტორია წარმოდგენილი. ეს არის მარტვილის კანიონი, გაისერინებს ნავი, დაათვალიერებს ხედებს, იქ ვიდეოში პატარა სიურპრიზიც ელოდება, ასევე ექნება საფარი ტური ვირტუალურად ვაშლოვანის დაცულ ტერიტორიაზე და ასევე შეისწავლის ასე თქვა კლდეზე ცოცვას ბირთვისის კლდეებზე, ალგეთის დაცულ ტერიტორიებს. ერთ კითხვასაც დაგისმოთ ბატონიკო, რამდენად მნიშვნელოვანია და ეფექტურია ხოლმე როგორც წესი მსგავსი ღონისძიებები ტურისტული პოტენციალის გასაცნობად? მარტო რომ სტატისტიკა ავიღოთ, როგორც ხალბატონმა აღნიშნა, წინა ასე ვთქვათ გამოფენებზე, რამდენი ვიზიტორმა დაათვალიერა, ეს უკვე ნიშნავს, რამდენად საინტერესოა საზოგადოებისთვის მსგავსი ფორუმები. შესაბამისად, ჩვენ მიგვაჩნია, რომ შიდა ტურიზმის განვითარება და ესეთი გამოფენები ერთმანეთთან ჭიდრო კავშირშია და ეს ერთმანეთს ეხმარება ესეთი გამოფენები. აქ გარდა იმისა, რომ მომხმარებელი ეცნობა ტურისტულ პროდუქტებს, თვითონ ტუროპერატორები, თვითონ ტურიზმის ბიზნესის სხვადასხვა სექტორები ეცნობა ერთმანეთს და ამყარებენ ბიზნეს ურთიერთობებს. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენთან ერთად იმყოფებოდნენ დაცული ტერიტორიების სააგენტოს საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელმძღვანელი და ასევე ექსპო ჯორჯიას PR მენეჯერი. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ექსპო ჯორჯიაში ტურისტული საერთაშორისო ტურიზმის გამოფენა 11 საათზე გაიხსნება და აქვე დავამატებ, რომ თუ კი თქვენს დასვენებასა და გართობას წინასწარ დაგეგმავთ, ეს უფრო ეფექტური, ხარისხიანი და ცხადია დაბალ ბიუჯეტიანი იქნება. მადლობა მარიამ, საინტერესო რჩევებისთვის და გავითვალისწინოთ მეც მათ შორის და რაც შეეხება გამოფენას, ის ერთ-ერთი არის იმ დღის წესრიგში, რომელიც ძილიდან გაგაცანით და კიდევ ერთხელ უნდა გადავხედოთ. 9 საათსა და 45 წუთზე ქორთერ მარიოჩი ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მხარდაჭერით დედათა და ახალშობილთა ჯანმრთელობის საკითხზე აღმოსავლეთ ევროპის და ცენტრალური აზიის ქვეყნების რეგიონული კონფერენცია გაიხსნა და მას ჯანდაცვის მინისტრი დავით სერგეენკო ესწრება. სულ რამდენიმე წუთის წინ 10 საათზე რედისონ ბლუ ივერიაში ასევე საქართველოს მოლდოვის ბიზნეს ფორუმი ოფიციალურად გაიხსნა და აქ უკვე კომპანიების წარმომადგენლებს საშუალება აქვთ, რომ პირისპირ აწარმოონ მოლაპარაკებები სამომავლო თანამშრომლობასთან დაკავშირებით. ცოტა მოგვიანებით, როგორც მარიამა დაანონსა, ექსპო ჯორჯიაში გაიხსნება უკვე მე-19 საერთაშორისო ტურისტული გამოფენა და მის შემაჯამებელ პრინციპში ინფორმაციებსაც საქმიანი დილის მაყურებელს აუცილებლად მივაწვით. რამდენიმე დღიანი გამოფენის განმავლობაში კი, როგორც მოვისმინეთ, ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაციის მიღება და შესაძლებლობის საშუალება გვაქვს. 12 საათზე კი რუსთავში სახელმწიფო აუდიტის სამსახურის წარმომადგენლები გამართავენ საჯარო განხილვას თვითმმართველი ერთეულების წარმომადგენლებთან, არასამთავრობო და სამოქალაქო სექტორთან და მედიასთან. 16 საათსა და 45 წუთზე კი სასტუმრო ბილთმორში საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ორგანიზებით დაგეგმილია ასოციაციის წევრი კომპანიების წარმომადგენლების შეხვედრა პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძესთან. საღამოს 7-ის ნახევარზე სასტუმრო მერკურში უკვე საფრანგეთის საელჩო, საფრანგეთის სავაჭრო და სამრეწველო პალატასთან და კომპანია პრომოსალონთან პარტნიორობით ფრანგულ გამოფენა ბაზრობის პრეზენტაციის საღამოს გამართავს. მოკლედ ასეთი საინტერესო დღე გველოდება წინ. ჩვენ კი საქმიან ვიწყებთ დილას და რეკლამის შემდეგ კიდევ ერთ საქმიან, საინტერესო და საკმაოდ წარმატებულ პროექტს გაგაცნობთ. საინტერესო ამბებით განვაგრძობთ საქმიან დილას. ბოლო მონაცემები აწარმოა საქართველოს პროექტის კიდევ ერთ საინტერესო მიმართულებაზე უნდა გაგაცნოთ. აპრილისთვის მონაცემები 2017 წლის აპრილის გულისხმობ პროგრამის გადაიღება საქართველოში ფარგლებში ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს მეწარმეობის განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით ახლა უკვე აწარმოა საქართველოს სააგენტოს მხარდაჭერით ეროვნულ კინოცენტრთან თანამშრომლობით ამ პროექტის ფარგლებში ჯამში 5 ფილმი არის გადაღებული და პროექტების განხორციელების შედეგად საქართველოში საერთო ჯამში 7.305.065 ლარია დახარჯული, ხოლო ადგილობრივად 650 ადამიანი დასაქმდა. ეს კიდევ ერთი კომპონენტი აწარმოა საქართველოს ფარგლების როგორც გითხარით და საინტერესო ამბები არის, უბრალოდ ახალი ამბები გვაქვს ამასთან დაკავშირებით. ამერიკის შეერთებული შტატების მასშტაბით აქტიურად გრძელდება უკვე კინოინდუსტრიის ხელშეწყობის კომპონენტის პოპულარიზაცია. სულ რამდენიმე დღეს წინ დაბრუნდნენ ქართული დელეგაციის წარმომადგენლები. დაახლოებით ერთკვირიანი ვიზიტი იყო და ამ
ამ ვიზიტის შედეგებზე ვისაუბრებთ საქმიანი დილის სტუდიაში სტუმრებთან ერთად. სოფო ბენდიაშვილი აწარმოებს საქართველოში შემოქმედებითი მეწარმოების და სერვისების განვითარების დეპარტამენტის უფროსი და ასევე ირაკლი ჩიკვაიძე სარკე სტუდიოს მმართველი პარტნიორი არიან ჩვენთან ერთად. დილა მშვიდობის მოგესალმებით. ამერიკული ვოიაჟის შესახებ მინდა დავიწყო პირველ რიგში. ერთკვირიანი შეხვედრების შემდეგ რა შეგვიძლია ვთქვათ, ვისთან გაიმართა შეხვედრები, რა შეთავაზებები იყო და რა სიახლეები ჩამოვიტანეთ იქიდან? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. წელს უკვე მეორეჯერ ვიყავით ამერიკაში. აპრილის თვეში იმართება კინოლოკაციების გამოფენა საკმაოდ მასშტაბური, რომელზეც უკვე მეორეჯერ მივიღეთ წელს მონაწილეობა, თუმცა წლევანდელი წელი უფრო მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ უკვე ჰქონდა თქვათ ისტორია, ფილმები გადაღებული და თანხა უკან დაბრუნებული, რაზეც შეგვეძლო უკვე უფრო საქმიანად გველაპარაკა, ვიდრე წინა წელს. თემა აწყობილია, შესრულებული და პროდუქტიც არსებობს. მუშაობს და ჩამოდით და გადაიღეთ. შეხვედრები 3 დღის განმავლობაში იყო ეს გამოფენა, რომელზეც უამრავი შეხვედრა გქონდა ამერიკელ კინომწარმოებლებთან, როგორც სტუდიურთან, ასევე დამოუკიდებელ კინომწარმოებლებთან და 3 დღის განმავლობაში დამატებით კიდე გქონდა უკვე სტუდიებში ვიზიტები HBO-ში, Disney-ში, Universal Pictures-ში, ანუ 6-ვე გქონდა კიდე ცალკე პრეზენტაცია ამ გამოფენის ფარგლებში, რომელსაც 6-ვე მეგა სტუდიის მთავარი ისიც ახარებს ესახერებთ რომ რაღაც თითქოს წარმოუდგენელი არის საქართველოს დაინტერესებაზე პრეტენზია მაინც გამოთქვა ამაზე. ძალიან დაინტერესება არის ძალიან დიდი. უბრალოდ მათთვის საკმაოდ უცხო ბაზარი ვართ, ასე ვთქვათ და ესე მარტივი არ არის რომ იმათმა ერთ დღეში გადაწყვეტილება მიიღონ რომ საქართველოში ჩამოვიდნენ. თუმცა ჩვენ სტუდიებთან კომუნიკაცია შარშან დავამყარეთ ამერიკის საელჩოს მეშვეობით. შარშანად შევხვდით 6-ვე სტუდიას. შარშანაც იყვნენ ჩვენთან ერთად 3 საპროდიუსერო კომპანია ქართული წარმოსული, რომლებიც თავაზობდნენ ამ სტუდიებს თავიანთ სერვისს და მას შემდეგ მუდმივ რეჟიმში ვართ ამ სტუდიებთან მოლაპარაკებებში სხვადასხვა ფილმებზე, საკმაოდ ცნობილ ფილმებზე, რომლებზეც არ შემიძლია ამ მომენტში საუბარი, იმიტომ რომ კონფიდენციალობა მათთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ძალიან მაინტერესებს ელემენტია და მას მერე ჩვენ ამ სტუდიებთან გვაქვს ასე ვთქვათ კომუნიკაცია სხვადასხვა ფილმებზე. მოვიზიდოთ ეს სტუდიები ჩვენთან. გარდა იმისა, რომ ფულს უბრუნებთ ახალი ინიციატივის მიხედვით 20%-ს თუ გადაიღებენ 20%-ს დაბრუნება შეუძლიათ. გარდა ამისა, რა გვაქცევს მიმზიდველად? გარდა იმისა, რომ გვაქვს ესეთი პირდაპირი ფინანსური წახალისება, ასევე გვაქვს არაპირდაპირი ფინანსური წახალისება, რომელიც მათ შეუძლიათ, რომ საკმაოდ კარგ ფინანსურ შეღავათად გამოიყენონ. თუნდაც ის, რომ ვართ ძალიან პატარა ქვეყანა, რომელშიც განთავსებული არის ძალიან ბევრი სხვადასხვა ტიპის ლოკაციები და ძალიან მარტივად შეიძლება, რომ ზღვიდან უდაბნოში გადაინაცვლონ საკმაოდ შეღავათიან ფასად. ფართობი ნაკლები არის და შესაბამისად ლოჯისტიკური ხარჯები იმდენად დაბალი არის ამ შემთხვევაში და იმდენი ქვეყნის ესე ვთქვათ მოტყუება შეიძლება საქართველოში რომ გადაიღონ იმათმა, რომ მათთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი ასევე ფინანსური შეფასება იმ გამორჩეულ ნაწილებზე, რომელიც ინტერესის საგანი გახდა. მაყურებელსაც რომ ვთქვათ, რა იყო ის ხელჩასაჭირი, რაც თქვენთვის ამ შეხვედრებიდან აღმოაჩინეთ, რომ მათ შორის ამერიკულ მხარეს საქართველოში აინტერესებს? გვაქვს რამოდენიმე ადგილი, რომელმაც შეიძლება რომ სტუდიები კონკრეტულად ამ ადგილის გადასაღებად ისინი აქ ჩამოიყვანონ, თუნდაც მარტო მაგ ადგილის გადასაღებად და თქვა დახარჯონ ძალიან დიდი რაოდენობის თანხა, იმიტომ რომ ეს ადგილი გადაიღონ. ძირითადად ყველაზე დიდი ინტერესი იწვევს ვარძია, იწვევს რუსთავის მეტალურგიული ქარხანა და ასევე მესტიაც, ანუ საკმაოდ უნიკალური ადგილები არის, ასევე ძველი თქო საბჭოთა არქიტექტურა, საბჭოთა დასახლებები წელს ასევე ძალიან აქტუალური თემები არის და ძალიან ბევრი სცენარი იწერება აისისთან დაკავშირებულ თემებზე. რამოდენიმე ფილმი წელს ევროპული რაც გვექნება იქნება ზუსტად ამ თემებზე დაყრდნობილი და ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი ლოკაციები სამცხე-ჯავახეთის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც შეიძლება რომ თქვა სირიის, ავღანეთის ესეთი ქვეყნების
უტყუება იმიტაცია გაკეთდეს. ევროპული ფილმები ვახსენეთ და დათოს მინდა გეკითხო, ჩვენ გვაქვს კონკრეტული შედეგი 5 გადაღებული ფილმი და პერსპექტივაში კიდევ რამდენიმე დაგეგმილი. თქვენც იყავით ჩართულები მათ შორის იმ ფილმების გადაღებაზე, რომლებიც ეკრანებზე უკვე გამოსული არის. ანუ რა იყო ყველაზე მომხიბვლელი მათ შორის იმათთვის, ვინც საქართველოში გადაღება გადაწყვიტა და ამ შემთხვევაში ევროპული კინოს მოტყუება რითი მოვახერხეთ? რეალურად ყველაზე დიდი პროექტი, რომელიც თქვა ამ შემთხვევაში ჯერჯერობით პროგრამაში არ მეუღია მონაწილეობა ის, იმიტომ რომ მანამდე იყო სანამ ეს პროგრამა დაიწყებოდა, იყო ფრანგულ-ქართული პროექტი ოსკაროსანი რეჟისორის მიშელ ხაზანავიჩუსის, რომელსაც დიდი ვარსკვლავები თამაშობდნენ, ეს ხო რამოდენიმე მილიონიანი პროექტი იყო რუსულ და ჩეჩნურ ომზე. და მისი მიმზიდველობა იყო განპირობებული ზუსტად იმით, რომ ეს იყო ფილმი, რომელიც ვთქვათ, რუსეთში მის წარმოება წარმოუდგენელი იყო და დღევანდელ ჩეჩნეთში შესაბამისად ყველაზე ესე ვთქვათ, მიახლოებული ლოკაცია თავისი რეალური ჩეჩენი გმირებით და ასე ვთქვათ. ყაზბეგში რა? არა, ეს ყაზბეგში არა. ყაზბეგში ეს უკვე ინდური ფილმის წარმოება მიმდინარეობდა, ეს ასე ვთქვათ, უკვე ეფუძნებოდა რაღაც ინდურ ბერძნულ ომს, ასე ვთქვათ, მაკედონიის დროინდელს და შესაბამისად მან უკვე ცოტა სხვა მომენტი იყო. გალგარსე ბერნალი რო იყო ჩამოსული, ეს სხვა პროექტი იყო, კი. ანუ იმ ფრანგული პროექტის ფარგლებში ზუსტად მიმზიდველი ის მომენტი იყო, რომ ეს ასე ვთქვათ, სამხედრო ტექნიკა, ჩეჩნები, ასე ვთქვათ, მასოვკა, როგორც იტყვიან ხოლმე და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი ხელმისაწვდომი იყო აქ და რეკონსტრუქცია 1990-იანი წლების რუსეთის და ჩეჩნეთის, ასე ვთქვათ, უფრო ადვილი იყო, თუმცა ეს დაახლოებით 5 მილიონი ევრომდე დაჯდა მაინც. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ აი შედეგებზე როცა ვლაპარაკობთ, ხო, წინა ადრეც მიხსენებია 1100 კომპანია კონტრაგენტი ყავდა მარტო ამ პროექტის ფარგლებში წარმოვიდგინეთ რამხელა სუბკონტრაქტორები, რომელიც დასაქმდნენ ამ დასაქმდნენ. ხა მე არ ვლაპარაკობ 100-ობით ადამიანზე, რომლებიც მუშაობდნენ და ფიზიკურად ასე ვთქვათ, ასე თუ ის როლი მიიღეს იმაში. რაც შეეხება ინდურ წარმოებას, აი თქვენ ახსენეთ რა არის მიმზიდველი ფაქტორი. ძალიან უცნაურია ერთის მხრივ თითქოს და ინდოეთიდან კინემატოგრაფისტების ნაკადი წამოვიდა ლოკაციების გამო, თქვათ, ხო? და ასე ვთქვათ, უნიკალური ლოკაციების და თქვათ, რაც გარკვეული ქართული სილამაზეების გადასაღებად, მაგრამ ჩამოყალიბდა იმით, რომ ისინი აქ ჩამოდიან პროფესიონალური სერვისის მისაღებად, იმიტომ რომ ყველას მოგვეხსენება ინდური კინემატოგრაფი თავისებურია. მაგრამ ისინი ასე ვთქვათ, თავის ამ რაღაც ნიშას იტოვებენ ბუნებრივად, მაგრამ ცდილობენ განავითარონ. პოსტ-პროდაქშენ, რა სერვისები მიეწოდება და პოსტ-პროდაქშენის ნაწილში ძირითადად რაც ვთქვათ, ამ მიმართულებით ვცდილობთ ჩვენც გავაღმავთ, ასე ვთქვათ, ჩვენი სუსტი წერტილია, ხო ჯერჯერობით? ხო, არ არის ისეთი განვითარებული. ხმას არის სტუდია, რომელიც ძალიან კარგად აკეთებს ხმას. ამაში ჩვენ ვაპირებთ რაღაც გარკვეულ ცოტა რაც ინვესტირების განხორციელებას იმისთვის, რომ სტუდიამ სერტიფიცირება მიიღოს და უკვე ასე ვთქვათ, ბეჭედ დარწმუნებული ხარისხი გასცეს, თუმცა ეს ხარისხს ახლაც გასცემს უკვე ფაქტიურად. მაგრამ დანარჩენში პოსტში ჯერჯერობით ისე განვითარებული არ ვარ. თუმცა წარმოების კუთხით რა სერვისებში გვაქვს კონკურენტული უპირატესობა? ძალიან კარგ ასე ვთქვათ, თვითონ აი პროდაქშენს რასაც ქვია, ვთქვათ, თვითონ წარმოების პროცესს ვაკეთებთ ძალიან კარგად. ძალიან კარგად ვაკეთებთ სპეციალურ ეფექტებს, განსაკუთრებით მექანიკურს, ძალიან კარგად ვაკეთებთ გარკვეულ ეგრეთ წოდებულ stunt works, ანუ კასკადიორებით მომსახურებას, ანუ აი ეს არის ევროპულ დონეზე ფაქტიურად და ამიტომ ინდოელი კინემატოგრაფისტისთვის აი იმას, რასაც გაურბიან აი თავის ტრადიციულ უკვე ასე ვთქვათ, რაღაც ჩამჯდარ მიდგომებს და ფორმებს ვიზუალურს, ხო? აი ამას თავაზობთ გაცილებით და ამისთვის უფრო მოდიან ვიდრე რაღაც მხოლოდ ლოკაციას. რაღაცა
შემოქმედებითი გადახალისებისთვის. რა თქმა უნდა, შემოქმედებითად მათი ფილმები აქ გადაღებული არის უფრო უკეთესი ვიდრე გადაღებული ინდოეთში. აი ამას აქვს პრინციპული მნიშვნელობა. ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ, ანუ რა თავაზობთ რითი მოვაწონოთ თავი, მაგრამ მინდა ანუ ქართულ კინოინდუსტრიაზეც ვახსენოთ. ანუ ეს აი რა მიმართულებით შეიძლება იყოს მათ შორის ქართული წარმოების ფილმებისათვის წინ გადადგმულნაბიჯი, როდესაც ასეთი ტიპის კომპანიების შემოსვლა ხდება, გარდა ვთქვათ ერთი განვითარებისა პროფესიულ ნაწილში, რომელიც მეორე ნაწილში ასევე პირიქით ჩვენ გახდება გაგზავნა, ანუ აი ბიუჯეტის განაწილება რამდენად შესაძლებელი არის ან ამ პროექტის განვითარება კიდევ როგორ შეიძლება მოხდეს უკვე ქართული კინოწარმოების მიმართულებით. ქართული კინოწარმოების განვითარების მიმართულებით კინოცენტრი ძალიან აქტიურად მუშაობს, ანუ ამ კუთხით ჩვენ ძალიან კარგად გვაქვს ვთქვათ ფლება მოვალეობები განსაზღვრული, ანუ კინოცენტრი მუშაობს ქართული კინოს. ცალკე უცხოურ ფილმებთან დაკავშირებით ეს პროექტი მოიცავს რეალურად? ეს ყველას კი, ანუ ეს ყველას მოიცავს, არ აქვს მნიშვნელობა ეროვნებას ამ შემთხვევაში. ყველაზე მნიშვნელოვანი რამ, რაც ქართულ კინემატოგრაფებს აქედან შეიძლება მიიღონ, არის გამოცდილება იმ უცხოური კინოწარმოების, რომელსაც ისინი აქ მათთან მუშაობით იღებენ, რასაც შემდეგ ისინი გამოიყენებენ თავიანთ კინოწარმოებაში იმისთვის, რომ უფრო ხარისხიანი პროდუქტი გააკეთონ უკვე თავისი. ანუ ეს არის რეალურად ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი, გარდა იმისა, რომ უცხოური კინოწარმოება ძალიან ზრდის ადგილობრივ კინოინდუსტრიას და ქართველებს უფრო მეტი ფინანსური შესაძლებლობა აქვს შემდეგში, რომ თავიანთი კინო აწარმოონ, თქვათ სახელმწიფოს სუბსიდირების გარეშეც, ეს გამოცდილება, რასაც ისინი უცხოელი კინოწარმოებლებისგან იღებენ, არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ნუ ამაზე და ის ადამიანი რომელსაც აი სვანეთი ვახსენეთ, როცა დასაქმების საშუალება აქვს ადამიანს რეალურად კინოში მონაწილეობის პრეტენზია და სურვილი კი არა, ანუ არც აი არასდროს ვერ გავუშვებ. მაგალითად ყაზბეგში რომ იყო გადაღება, მასობრივ სცენებში, ანუ ინდურ ბერძნული ბრძოლების შესახებ არის ეს ფილმი, რაც სარკემ გადაიღო. ბერძნები იყვნენ ყაზბეგლები. ჩაცმული ამ ბერძნულ ფორმაში ცხენებზე ამხედრებული ძალიან ბედნიერები და დასაქმებულები. ხო, ნაი როგორაც რო ვერ ვიფიქრებ, რომ ეხა აი ყაზბეგში ერთ დღეს აღვაშდები. ეხა იგივე არის თქვა სვანეთში საკმაოდ ბევრი გადაღებები იყო წელს და თქვა ის რომ 100 კაცი და 200 კაცი ჩადის მესტიაში და ცხოვრობს იქ კვირობით და იღებს ფილმს და ხმარობს იქ ადგილობრივ სერვისებს, არის ძალიან მნიშვნელოვანი დასაქმების და შემოსავლის წყარო მათთვის. გამოცდილებით თან როცა უცხოელი ჩამოდის ხოლმე აი კულტურული მიმოცვლის ფარგლებში მერე რო ჩადიან და საუბრობენ რაღაც კულტურული ეს რა ტურისტული ამბავიც უფრო აქტიურდება და ნუ ერთი ოპინიონ ლიდერი როცა შენ ქვეყანას არეკლამებს, ნუ იმის გავლენა რა თქმა უნდა ამაზე ინდოეთში განსაკუთრებით არის თქვა ის მომენტი, როდესაც მთელი კასტა არის ადამიანების, რომლებისთვისაც მონახულება იმ ადგილებში, სადაც მათი ეს ვთქვათ მათი ვარსკვლავები დადიან და ფილმს აწარმოებენ, ეს ვთქვათ ცალკეული ცხოვრების ნაწილია. აი ადრე ქონდა სტატისტიკა, რომ 30%-ით აიწია ტურიზმა ესპანეთის ერთ-ერთ ქალაქში, სადაც გადაიღეს ერთ-ერთი სერია Game of Thrones-ის ერთ სერიის. ძალიან ბევრი ესეთი მაგალითი არის, ჩვენ ჯერჯერობით ამ ესეთი სტატისტიკის გაკეთების საშუალება არ გვაქვს, იმიტომ რეალურად არ არის ჯერ ბევრი ფილმი გამოსული, თუმცა ჩვენს ამერიკულ პროექტში, რომელშიც ლილი კოლინსი მონაწილეობდა და 40 წლის განმავლობაში იყო საქართველოში, მოგზაურობდა მთელი საქართველოს ფარგლებში, ყოველ დღე თავის ინსტაგრამზე, სადაც 6 მილიონი ფოლოვერი ყავს, პოსტავდა საქართველოს ფოტოებს, რომელსაც ერთ წუთში ქონდა რამოდენიმე ასობით 1000 ლაიქი, კომენტარი და ასე შემდეგ და დღემდე, როცა უკვე რამოდენიმე თვეა წასულია, კიდე პოსტავს ვთქვათ, რომ როგორ ენატრება საქართველო და ეს უკვე პოპულარიზაციის და ტურიზმის განვითარების კიდევ ერთი პუნქტია. პრინციპში ანუ ბოლოს რიცხვები შევარგებელი მოგაქვთ მოკლედ. რიცხვები რო შევაჯამოთ და პრინციპში უნდა დაგემშვიდობოთ ამ ეტაპზე ახალ ფილმამდე ან ახალ შედეგებამდე ან შესაძლოა არის ახალ პრეზენტაციამდე. 5 ფილმი, 7 მილიონზე მეტი დახარჯული თანხა, ორ შემთხვევაში 20% უკან დაბრუნებული. კიდევ
სამ დანარჩენ ფილმსაც მალე რამოდენიმე მომდევნო კვირების და თქვა თვის განმავლობაში დავაბრუნებთ, ველოდებით ანუ როდესაც შემოგვიტანენ ფინანსურ დოკუმენტებს რომ თანხა დაუბრუნოთ. ასევე გარდა იმ ფილმებისა, რომლებიც ჩვენ პროექტში იყვნენ, ამ პროექტის პოპულარიზაციამ მოიტანა ძალიან ბევრი მუსიკალური კლიპი, რეკლამა და სხვადასხვა დაბალბიუჯეტიანი უფრო პროექტი, რამაც რეალურად, ანუ სტატისტიკას თუ შევხედავთ, კინოწარმოების მოცულობა და კინოწარმოებასთან დაკავშირებული საქმიანობების მოცულობა დაახლოებით 60%-მდე არის გაზრდილი ერთ წელში უკვე. წინა წელთან შედარებით, ანუ 2015 წელთან შედარებით, რაც არის ანუ ციფრებშიც საკმაოდ კარგი შედეგი საბოლოოდ ერთი წლის მუშაობას. კიდევ უფრო მეტ და მე კარგ შედეგს გისურვებთ, გისურვებთ? მე ვჭირმაქ რომ ამ წელს მხოლოდ ჩვენი კომპანიიდან შევავსებთ წინაწლის იმას, ყოველ შემთხვევაში ეხლა რამდენიმე მოლაპარაკება მიმდინარეობს. რაც შეეხება ბიუჯეტებს ფილმს, ანუ ძალიან დიდი კომპანიები ევროპიდან, როგორც კონსტანტინ ფილმია და ახლობით 5 მილიონიანი პროექტით აპირებს შემოსვლას, უკვე განაცხადი ფაქტურად რომ გაკეთებული არ არის, მაგრამ მუშაობას ვიწყებთ დაახლოებით 2 მილიონიანი ინდური პროექტი შემოდის, რომელშიც ამერიკელი მსახიობი ბილი ზეინი თამაშობს, მაგალითად, მასშტაბური ინდური პროექტი და ეხლა მოლაპარაკება გვაქვს ორ ამერიკულ პროექტთან, რომელიც სავარაუდოდ ძალიან დიდი ალბათობით დაიდებს საფუძველს საქართველოში და არ უნდა გამოგჩნდეს ბუდეში პროექტი, რომელიც მათ შორის შეისყიდეს უკვე საუბარებს სოფლის მაყურ Netflix-ზე, ეს ეხება ჩემი ბედნიერი ოჯახი, რომელიც არის ქართულ, ფრანგულ, გერმანული კოპროდუქცია და ასევე კინოცენტრის მიერ დაფინანსებული პროექტი. წელს Sundance-ზე იყო ამ ფილმის პრემიერა და შემდეგ Netflix-მა შეისყიდა მსოფლიო დისტრიბუციის უფლებები და უკვე ძალიან მალე Netflix-ის მაყურებელს შეეძლება რომ ახოს ეს Netflix-ზე უყუროს ქართულ ფილმს. გარდა ამ თანხით გამოხატული წარმატებისა. კიდევ ბევრი სიახლე და სასიამოვნო ამბავი გვაქვს. მადლობა და დარწმუნებული რომ კიდევ უფრო მეტ კარგ ამბავს მალე მათ შორის საქმიანი სტუდიიდან შეიტყობს ჩვენი მაყურებელი. აწარმოებს საქართველოს კიდევ ერთი ძალიან კარგი პროექტის შესახებ საუბრობთ. გადაიღეს საქართველოში მეტი ფილმის გადაღებას გისურვებთ საქართველოში სოფო ბენდიაშვილს აწარმოებს საქართველოში შემოქმედებითი მეწარმეობის და სერვისების განვითარების უფროს და დათო ჯას სარკე სტუდიოს მართულ პარტნიორს მას ვენცლობდით. მადლობა თქვენ იმისათვის რომ იყავით ჩვენთან ერთად. ეხლა ბექა ბაციკაძის საქმის კურსში, ბექა ბაციკაძის ეთერის საქმის კურსში ჩავდგებით, რომელიც გაგვაცნობს დღევანდელი გადაცემის ანონს. მშვიდობის მივესალმები მაყურებელს, წარმატებები რა თქმა უნდა აწარმოეს საქართველოში, კონკრეტულად ამ კომპონენტთან. ზოგადად თლიანად მიხარია რომ ესწრებოდი ამ საუბარს მეც და მიხარია ეს ამბები, რომელიც ხდება ამ მიმართულებით. საკმაოდ საინტერესო საქმის კურსი გვალის დღეს 15 საათზე ვისაუბრებთ 50 მილიონიან საკრედიტო ტრანშზე, რომელიც მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებისთვის უნდა დაიხარჯოს და იხარჯება კიდეც და გააგრძნოთ იმ ბიზნესმენებს, ვინც ამ საკრედიტო ხაზის DCFTA-ის კომპონენტის ისარგებლეს, ასევე დედაქალაქის გენერალური გეგმა და მისი სატრანსპორტო ნაწილი, რომელიც მტკვარზე წყლის ტრანსპორტის განვითარებას ითვალისწინებს, რა წერია, როგორია გენერალური გეგმის სატრანსპორტო ნაწილი, ამაზე ზუსტად 15 საათზე სტუმრები შემოგვიერთდებიან სტუდიაში. კიდევ მიმდინარე თემები ბიზნესიდან და ეკონომიკიდან, რომელიც 15 საათამდე, რომელზე ჩვენ 15 საათამდე ჩვენ ჟურნალისტები მუშაობენ, ნახოთ ვიდეო ანონსს და დავბრუნდეთ ეთერში. 50 მილიონამდე საკრედიტო ტრანში, რომელიც მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდასაჭერად იხარჯება. საქმის კურსი იმ ბიზნესმენებს გაგაცნობთ, ვინც DCFTA-ის კომპონენტით ისარგებლა. დაფინანსების მიღება არის ძალიან მარტივი პროცედურა, არ საჭიროებს არანაირი დამატებით გეგმების შემუშავებას და კონსულტაციებს. დედაქალაქის გენერალური გეგმა მტკვარზე წყლის ტრანსპორტის განვითარებას ითვალისწინებს. რა წერია და როგორია ტრანსპორტის განვითარების გეგმა. იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში. ხდებით ზუსტად 3-ზე. TV Pirveli-ზე. რჩებით ბიზნესის და ეკონომიკის მთავარი ამბების საქმის კურსში. TV Pirveli-ზე ზუსტად 15-ზე დაიწყება გადაცემა და რა თქმა უნდა საღამოს შევაჯამებელ საქმის კურსს ველოდებით 22 საათსა და 30 წუთზე. სულ რამდენიმე წუთში უკვე განცალაღეთის ქალების ნარატივი დაიწყება. ჩვენ ხვალ დილის 8 საათამდე გემშვიდობებით და ხვალ ზუსტად 8-ზე ხვდებით ერთმანეთს. ისევ საქმიანად ვიწყებთ დილას.